მოგესალმებით. დღეს არის 5 თებერვალი და ეს დღე ჩვენს ქვეყანაში სავარაუდოდ ღირსშესანიშნავი გახდება, იმით რომ იწყება ახალი გადაცემათა ასე ვთქვათ ციკლი, რომელსაც წარუძღვება იურისტი, სახელოვანი იურისტი, ადვოკატი ბატონი ზურაბ ჯორბენაძე და ამ გადაცემებთან დაკავშირებით ბატონი ზურაბი ისაუბრებს მოკლედ და ეს გადაცემები საინტერესო იმით არის, რომ აქ გაშუქდება სრულად გაშუქდება სახელმწიფო მოხელეების, მოსამართლეების, პროკურორების და ასე შემდეგ საქმიანობა, რომლებსაც აწარმოებდნენ წინა ხელისუფლების დროს და ჩადიოდნენ დანაშაულს. დანაშაულს ჩადიოდნენ და ზოგადად მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ამ გადაცემას სახალხო სასამართლო დაგვერქმია და ხალხმა განსაჯოს თუ რამდენად სამართლებრივად იკავებენ ის ადამიანები იმ თანამდებობებს, რომლებზეც დღეს არიან. მე მიმაჩნია, რომ მოსამართლე უნდა იყოს სუფთა ადამიანი, პროკურორის უნდა იყოს უმციკლო ადამიანი და შესაბამისად სახელმწიფო სამსახურებში არ უნდა იყვნენ დამნაშავეები. ბატონო ზურაბ, მოგესალმებით. ბატონო ზურაბ, მოგესალმებით. პატრიციო მეგობრებო, პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ არისტული პროექტის დაწყების შესახებ თითქმის 6 თვე ვსაუბრობთ მე და ბატონი გიორგი. მადლობელი ვარ ამ სტუდიის და ამ სტუდიის ხელმძღვანელობის იმისთვის, რომ ასეთი პროექტის დაწყების შესაძლებლობას არ მოგცემდა არც ერთი სამთავრობო ტელევიზია და არც ერთი ეგრეთ წოდებული ასე რომ ვთქვათ ობიექტური, ასე რომ ვთქვათ, მიუკერძოებელი ტელევიზია. ასე რომ ვთქვათ, ასე რომ ვთქვათ, ისინი როგორ არიან ობიექტურები და მიუკერძოებელი ცალკე საქმეა, არ მოგცემდა არც ერთი ეგრეთ წოდებული ობიექტური ტელევიზია. ახლა რა არის ამ გადაცემის და უშუალოდ ჩვენი შრომის მთავარი მიზანი? მთავარი მიზანი არის, რომ ჩვენ საზოგადოებას უთხრათ სიმართლე. ბევრი ფიქრი, ბევრი განშა გქონდა ამ საკითხზე მე და ჩემ მეგობრებს და მივედით იმ დასკვნამდე, რომ ვინაიდან სახელმწიფო არ ასრულებს თავის მთავარ ფუნქციას, ანუ სახელმწიფო არ ასამართლებს დამნაშავეებს, ჩვენ გვაქვს უფლება, საქართველოს კონსტიტუცია ამბობს, რომ ქართველ ხალხს ეკუთვნის ხელისუფლება, ანუ ხელისუფლების წყარო არის ხალხი. და ვინაიდან ქართველი ხალხი ხელისუფლების წყაროა და საქართველოს მოქალაქეები წარმოადგენენ ხელისუფლების წყაროს, საქართველოს მოქალაქეებს აქვთ უფლება იცოდნენ, რომ ის სახელმწიფო მოხელეები, რომლებიც დღეს ძალიან მაღალ თანამდებობებზე შედან და ძალიან მაღალი თანამდებობები უჭირავთ, სინამდვილეში ვინ იყვნენ წარსულში და ეს ვინ არის? რა თქვათ გადაცდომები, ბატონმა გიორგი თქვა დანაშაულიო, დანაშაული სისხლსამართლებრივი ცნება არის და მე მაინც არ ვიკადრებ და როგორც სწავლული იურისტი თლად დანაშაულს არ ვიტყვი იმდენად, რამდენადაც როდესაც დადგება დრო და საქართველოში დადგება ისეთი პერიოდი, როდესაც ჩვენ ქართულად მოაზროვნე, ქართულ ღირებულებებზე დამყარებული, ქართული წეს ტრადიციით მოაზროვნე ხელისუფლებას ვეღირსებით და ჩვენი შრომა უნდა იყოს იმისთვის, რომ ჩვენ ესეთი ხელისუფლება უნდა მოვიყვანოთ. ამ შემთხვევაში უკვე სამართლებრივი პასუხისმგებლობის საკითხი მათი აუცილებლად დადგება. მანამდე ჩვენ გვაქვს მხოლოდ ერთი ბერკეტი. ჩვენ საქართველოს მოქალაქეებს, ქართულ მოსახლეობას და არაქართულ საქართველოს მოქალაქეებს გადავწყვიტეთ უთხრათ სიმართლე. სიმართლე საქართველოში მოქმედი მოსამართლეების, საქართველოში მოქმედი პროკურორების, სახელმწიფო ინსტიტუტებისა და სხვა საკითხების შესახებ და საქართველოს მოქალაქეებს უნდა ვთხოვოთ ჩვენ, რომ პროექტი სახალხო სასამართლო პირობითად, რო ვთქვათ, განსჯანი, ჩვენ უნდა განსაჯოთ მათი წარსული მოქმედებები, განსჯანი მოიცავს თავისი აზრით და თავისი არსით, რომ თქვენ საქართველოს მოქალაქეებმა და ქართველებმა, არაქართველებმა, ნებისმიერმა საქართველოს მოქალაქემ, რომელმაც 2003 წლიდან 2012 წლამდე
Da, 2012 წლიდან 2023 წლამდე თქვენ განიცადეთ დევნა, შევიწროება, უსამართლობა საქართველოს სასამართლოს, საქართველოს პროკურატურის, საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლების, მაღალი თანამდებობის პირების ან ნებისმიერი პირების მიერ, რომ თქვენი უფლებები ირღვეოდა და ირღვევა და მიგაჩნიათ, რომ თქვენ უკანონოდ გაგასამართლეს, უკანონოდ დაგჩაგრეს, უკანონოდ წაგართვეს ქონება და იმას, რასაც დააკპირდათ 2012 წელს ქართული ოცნება, რომ სამართლიანობას აღადგენდა და გადაგაგდოთ, ამ სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობით ქართულმა ოცნებამ ქართველი ხალხი გადააგდო და მისი ნამდვილი დაპირება სამართლიანობის აღდგენა არ შეასრულა, ვერ კი არა, არ შეასრულა და ქართულმა ოცნებამ ჩაიდინა ყველაზე საზიზღარი რამ, რაც თუ შეიძლებოდა მომხდარიყო. ანუ ქართული ოცნება შეეკრა ნაცმოძრაობის ყველაზე საზიზღარ ფთას. ნაცმოძრაობა არ იყო მარტო ბიზნესი, მარტო ბიზნა ივანიშვილი წამომცდა, შეხარჩევი ბატონი ბიზნესს დაფინანსებული იყო თავიდანვე, ხო? ნაცმოძრაობა არ იყო მარტო მიხეილ სააკაშვილი, არ იყო სატანისტი და ძალიან საშინელი ადამიანი ზურაბადეიშვილი, არ იყო ხალხის დამკაჩაღებელი და გამძარცვავი კეზერაშვილი, არ იყო კვლელობაზე ორიენტირებული და ორი გვამის მოთხოვნაზე ორიენტირებული სადისტი მერაბიშვილი და არ იყო თქვათ გიჟი სააკაშვილი და ასე შემდეგ. არ იყო ეს ნაცმოძრაობა, მარტო ეს ხალხი არ იყო. ნაცმოძრაობა შედგებოდა თავისი აქტივისტებისგან განშტოებებით. რას ქვია აქტივისტებისგან განშტოებებით? ნაცმოძრაობის რეალური განშტოება იყო პროკურატურა, რომელსაც მართავდა და განაგებდა მთლიანად ადეიშვილი, რა თქმა უნდა, და ნაცმოძრაობის განშტოება, ანუ პირდაპირ ნაცმოძრაობის აქტივისტები იყვნენ და არა მარტო აქტივისტები, ნაცმოძრაობის სპეცსამსახურების თანამშრომლები, სპეცსამსახურებთან სისხორცეულად დაკავშირებული პირები იყვნენ, მოსამართლეები. და ამასთან დაკავშირებით, რომ ისინი სპეცსამსახურების უშუალო თანამშრომლები იყვნენ, დოკუმენტარული მტკიცებულებები არსებობს, რომელსაც გაგაცნობთ ამ გამოსვლის შემდეგ, ამ გამოსვლით, და მე მათ პირდაპირ საჯაროდ უცხადებ, რომ ისინი არ უნდა ისხდნენ იმ თანამდებობებზე, რაზეც ხედან, იმიტომ რომ მათ არც მორალური და არც სამართლებრივი უფლება იმ თანამდებობებზე ჯდომის და სხვების გასამართლების უფლება არ აქვთ. მათ უბრალოდ ხელი დააფარა ბიძინა ივანიშვილმა და რადგან ხელი დააფარა ბიძინა ივანიშვილმა, ეს იმას არ ნიშნავს, რომ ისინი არ არიან რაღაცაში დამნაშავეები და როდესღაც დადგება ეს დრო, რომ მათ მოქმედებებს, გადაცდომებს სამართლებრივად დანაშაულის კვალიფიკაცია მიეცემა, მაგრამ მანამდე იმისთვის, რომ ვიცოდეთ, რომ რა ხალხი, ვინ ხალხი, რაზნეობის ხალხი ასამართლებს დღეს საქართველოსში ხალხს, აი ამის თვალსაჩინოებისთვის ჩვენ დოკუმენტალური მტკიცებულებები მოვიტანეთ. Patan zrob, tu შეიძლება მე საზოგადოებას მინდა ისიც მოახსენო, რომ არა მარტო წინა ხელისუფლების, ანუ მიშას ხელისუფლებას შეეხება ეს საკითხები, არამედ ეს საკითხები შეეხება აგრეთვე შევარდნაძის პერიოდსაც მოიცავს, უჩისტურ გადატრიალებასაც მოიცავს და იქიდან წამოსული გარკვეული ჯგუფები, რომლებიც დღეს ხელისუფლებაში, ასე რომ ვთქვათ, თანამდებობებზე არიან წამოსკუპულები და ხალხის სისხლით და ხალხის, ასე რომ ვთქვათ, წამებით მოვიდნენ ხელისუფლებაში. აი ეს საკითხები ყველაფერი იქნება წინაპლანზე გამოტანილი და ბატონი ზურაბი წარმოადგენს ამათ დოკუმენტაციურად და განხილული იქნება თითოეული ადამიანი. იქნება დასახელებული სახელი, გვარი, მათ მიერ გაკეთებული არა, გაფუჭებული საქმეები, რომლითაც ქვეყანას ზიანი მიადგა და ჩვენს მოსახლეობას ზიანი მიადგა. უკაცრავად ბატონო ზურაბ, რო ჩავეჭერი ქართული სახელმწიფოს, აი კეთილდღეობის, ჩვენი მოსახლეობის კეთილდღეობის, ჩვენი ერის კეთილდღეობის და გადარჩენის უმთავრესი საყდენი არის ჩვენი წმინდა რელიგია, მართლმადიდებლობა, ჩვენი სახელმწიფოების საყდენი არის მართლმადიდებლობა და ჩვენ არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ჩვენ დგავართ იმ უმთავრეს ღირებულებებზე, რომელიც ქართველი ერის
ერთ-ერთმა ყველაზე თვალსაჩინო წარმომადგენელმა, ერთ-ერთმა ყველაზე დიდმა ადამიანმა, რომელიც ნამდვილად აირჩია ქართველმა ერმა, ერთ-ერთი აი ერთადერთი არჩეული პრეზიდენტი, ერთადერთი არჩეული პრეზიდენტი საქართველოს ნამდვილად ქართულად მოაზროვნე ხელისუფალი ჰყავდა ბატონის ზვიად გამსახურდია. ჩვენ გვაქვს უდიდესი ქართულ სახელმწიფოს ვიტყვი ამას პირდაპირ ქართულ სახელმწიფოს აქვს უდიდესი დანაშაული ბატონის ზვიადის პიროვნებისა და მისი ასე რომ ვთქვათ იდეოლოგიის მიმართ ჩადენილი, იმიტომ რომ როგორც თვითონ ბატონის ზვიადი იტყოდა, უჩისტებმა, უცხო ქვეყნის აგენტურამ მოახერხა და შეძლო და ქართული ხელისუფლება ჩამოაგდო და ეს ეროვნული ქართველი, დიდი ქართველი ადამიანი გაურკვეველ ვითარებაში მოკლეს, იმიტომ რომ წარმოუდგენელია ვინმე დაიჯეროს, რომ ესეთი დიდი ქრისტიანი და ესეთი დიდი მოაზროვნე ადამიანი თავს რა თქმა უნდა არ მოიკლავდა და შემოგვასახეს, რომ თითქოს ბატონმა ზვიადმა თავი მოიკლა. დღემდე გამოუძიებელია საკითხი და იმიტომაც არის გამოუძიებელი, შედარებაც არ შეიძლება. ეხლა რასაც ვიტყვი, ზვიად გამსახურდიას მერე მაგალითად ვიშასტროს მოკლეს ზურაბ ჟვანია. ზურაბ ჟვანიას შედარება ზვიად გამსახურდიასთან არ შეიძლება, მაგრამ ჩვენი სპეცსამსახურების, პროკურატურის და საგამოძიებო ორგანოების უვარგისობა დღევანდელი დღიდან კი არ მომდინარეობს. მომდინარეობს იქიდან, რომ პუჩისტი რო იყო ის ხალხი და ქვეყნის გადამტრიალებელი და მკვლელი, იმათმა წესიერი ხალხი ვერ გამოზარდეს. არ გამოზარდეს და არ მოიყვანეს. ანუ ქვეყნის დამაქცევარი იყო ამბროსევიჩი, რომელმაც დამაქცევარი იყო ამ სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობით, რომელმაც გამოზარდა ეს უვარგისი და უნაყოფო ხალხი მიხეილ სააკაშვილისა და მისი გუნდის სახით, გამოზარდა სადისტები, მაიმუნები, ქვეყნის დამაქცევრები და რაც ვერ უქნა ედუარდ ამბროსევიჩმა საქართველოს თავისი ლიქნელური პოლიტიკით, ის უქნა თავისი ძალადობრივი პოლიტიკით მიხეილ სააკაშვილი. და დღეს მიხეილ სააკაშვილი იხვეწება ციხიდან, რომ დავიწერეთ, რომ გიჟი ვარ და ციხიდან გავიშვიტო. ვინმეს ეპარება ეჭვი, რომ მიხეილ სააკაშვილი გიჟი იყო? გიჟი იყო. არავის არ ეპარება და იმ სამონტყოფოდან გადაიყვანონ გიჟები. ხო, არის საქართველოში აგერ ხონში სამკურნალო დაწესებულება, დაადგინო, რომ გიჟია ხონში, გაუშვა და უკურნალო კაცო ცოტა ხანი. მაგრამ აქ თავარი რა არის? თავარი არის ჩვენი საგამოძიებო სამსახურების და ჩვენი სასამართლოს უვარგისობა. და ამ უვარგისობის საფუძველი რა არის? უვარგისობის საფუძველი ის არის, რომ სამართლიანობის აღდგენის იდეით მოსულმა ხელისუფლებამ პირდაპირ გადაიბარა და გააპრავა თავარი დამარღვეველი ადამიანის უფლებების სასამართლო და პროკურატურა. აი ახლა გეტყვით, რატომ არის ადამიანის უფლებების თავარი დამარღვეველი სასამართლო და პროკურატურა? ავიღოთ მიხეილ სააკაშვილის პირ გაცხადებული საჯარო გამოსვლა, გეხსოვებათ ყველას, ნულოვანი ტოლერანტობა. ყველანი ციხეში. რა იყო ეს? ეს იყო ქართველი ერის გენოციდი. ქართველი ერის და საქართველოს მოსახლეობის დაჩაგრვის, დაბეჭდავებისა და გაუბედურების, განადგურების გზა. მაგრამ თქვა სიმართლე, მიხეილ სააკაშვილმა ერთმა კაცმა როგორ განახორციელა ეს გენოციდი, ხო? ერთი კაცი ხო ვერ განახორციელებდა? ქართველი ერის გენოციდი განახორციელა მისას მიერ გამოსდილმა ამ აქტივისტებმა, რომლებიც გადანაწილებული იყვნენ, ნაწილი შინაგან საქმეთა სამინისტროში და ის შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლები დღეს უფრო მაღალ თანამდებობებზე ხედათ, ვიდრე ვისასტროს იყვნენ. ანუ ქართული ოცნების შინაგან საქმეთა სამინისტროში მინისტრი და რამდენიმე ადამიანი თუ მოიძებნება ისეთი, რომელიც ვისასტროს მაღალ თანამდებობაზე არ იყო, დანარჩენი მთლიანად ნაცმოძრაობის კადრები არიან. პროკურატურაში ვიც ბრავს უყენებდა ამ უდანაშაულო ხალხს მიშამ, რომელიც დაიჭირაო. 300,000 კაცი დაიჭირა მიშამ. 326,000 კაცი დაიჭირა და ციხეში მოახვედრა. ეს ნიშნავს ქართველი ერის შრომისუნარიანი მოსახლეობის მამაკაცების მესამეს, ყოველი მესამე კაცი დაიჭირა. ვინ დაიჭირა ესენი? ბრალი ვინ წაუყენა? პროკურატურა. პროკურატურა ვინ არის? პროკურატურა არის ის მაღალი თანამდებობის პირები, რომელიც გამოზარდა ადეიშვილის ბინძურმა იდეოლოგიამ და ეს ბინძური იდეოლოგია რაზე იდგა? ესენი არიან ხუნვეიბინები, როგორც სასამართლოში,
ისევე პროკურატურაში არიან ნეოკონკავშირლები, ხუნვეიბინები, რომლებსაც აქვთ ერთი დევიზი: მოკლავ დედას, მოკლავ მამას, თუ პარტია მეტყვის ამას. იმ განსხვავებით არის, რომ მათ პარტია და იდეოლოგია კი არ ეუბნებოდა ამას, მათ ჰქონდათ ერთი ბინძური, ანუ ქვემორე იდეა. პარტია შეიცვალა მიშათი. ბინძური ქვემორე იდეა. მათთვის ეს იყო მთავარი აზრი, რომ ოღონდ თვითონ ყოფილიყვნენ კარგად, ოღონდ მათ ჰქონოდათ კარიერა, ფული, მაღალი ხელფასი, თანამდებობა და ნებისმიერ საზიზღრობაზე აწერდნენ ხელს. აი მაგალითისთვის მოვიყვან. დაახლოებით 200-მდე განაჩენი გვაქვს შენახული. 200-მდე განაჩენი, რომელიც ადასტურებს იმას, რომ მიხეილ სააკაშვილის დროს სასამართლო საქმეებს კი არ იხილავდა. არამედ პირდაპირ მიდიოდა, ასე რომ ვთქვათ, იმით სკანირებით გადაწერა, პროკურატურის მიერ დაყენებული მოთხოვნა პირდაპირ სკანირებით გადაჰქონდათ განაჩენებში და პირდაპირ ზუსტად იმას ადგენდნენ, რასაც პროკურატურა ითხოვდა, იმიტომ რომ რეალურად ესენი მოსამართლეები კი არ იყვნენ. ესენი იყვნენ პროკურატურის კადრები, სპეცსამსახურების კადრები და ეს სპეცსამსახურების კადრები ახორციელებდა როგორც პროკურატურაში, ასევე სასამართლოში, ასევე შიდა საქმეთა სამინისტროში იმ ნულოვან ტოლერანტობას, ხალხის ჩაგვრას, გაუბედურებას ეს ხალხი ახორციელებდა. ამასთანაც საუბარს მოხვა და ტელევიზიით ამბობდნენ, რომ სხვათაშორის ქართული ოცნების მაღალი თანამდებობის პირები, დეპუტატები ტელევიზიით ამბობდნენ, რომ ესე იგი, დავით კესერაშვილიო არის კრიმინალი. ამასთანაც ქართული ოცნების თავმჯდომარემ თქვა, რომ უკრაინამ შეიფარაო კრიმინალებიო ადეიშვილისა და მიხეილ სააკაშვილის სახით. კაცო, დაროცვილო, თუ ადეიშვილი კრიმინალია და თუ სააკაშვილი კრიმინალი იყო, ადეიშვილის მიერ დანიშნული პროკურორები, ადეიშვილის მიერ გამოსდილი პროკურორები, სააკაშვილის მიერ გამოსდილი და დანიშნული მოსამართლეები და კესერაშვილი კრიმინალიაო, რა თქმა უნდა კრიმინალია. მაგრამ კესერაშვილი ღამის 3 საათზე, ღამის 4 საათზე ბიზნესმენებს ხალხს რო უჩნებოდა, საღამოშვა საათზე ნოტარიუსში რო ქონებას ჩუქნინდნენ სახელმწიფოს და ეს მილიონებით ქონება რო მიდიოდა ადვოკატების და ნოტარიუსების დახმარებით. ხო, ნუ მილიონებით ქონება რო ართმევდა კესერაშვილი. ეხლა ამასთანაც გამახსენდა, რომ გალფი, რატო კომპანია გალფი კესერაშვილს წარმოუდგენელი აქვს თავის დროინდელ ბიზნესმენებზე. ის კაცი არ ვიცი ცოცხალი არის თუ არა, მაგრამ რა თქმა უნდა შეუძლია რომ განაცხადოს პრეტენზია და თქვას, რომ ვიწართო იმას ეს დავთო კომპანია. კესერაშვილს ხმალი კი არ ეჭირა ხელში და ხმლით კი არ დასდებდა წასართმევად. ვინ წაართვა და კესერაშვილის მაღალჩინოსნებმა? ვინ იყვნენ მაშინ კესერაშვილის მაღალჩინოსნები? დათო გაგნიძე, ჯერ ისტის პროკურორი იყო, მერე ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო ზედამხედველობის განყოფილების პროკურორი. დათო გაგნიძე გენერალურ პროკურატურაში ისა განყოფილების პროკურორია, ისევ განყოფილების პროკურორია იმაზე მაღალ თანამდებობაზე. ვინ იყვნენ დათო გაგნიძის მოადგილეები? ბატონი ფარცხალაძე, რომელიც ქართული ოცნების ბატონი ბიძინას შვილის ნათელმირონია, თუ მათი შვილების ნათელმირონია? ვინ იყო სხვა მოადგილეები? ბადაშვილი, რომელიც მთავარ პროკურატურაში მაღალ თანამდებობაზე იჯდა და ერთი ხანი გენერალური პროკურორიც იყო, და შოთაძე, რომელიც ამჟამად მაღალ თანამდებობაზე ზის გენერალური პროკურორია. კი ბატონო, აწყობს ქართულ ოცნებას ეს. გასაგებია, რომ ბიძინა ივანიშვილისთვის მისაღებია ეს, მაგრამ თუ შენ პირდები ხალხს, რომ სამართლიანობის აღდგენის იდეით და სამართლიანობის აღდგენის მოტივით მოდიხარ ხელისუფლებაში, მაშინ სამართლიანობის დამარღვეველი და დამაქცეველი პირები ამ ხალხის სახით და ლევან მურუსიძის, მიხეილ ჩინჩალაძისა და სხვათა სახით არ უნდა მოიყვანო ხელისუფლებაში, მათ არ უნდა გაურიგდე და ისინი მაღალ თანამდებობებზე არ უნდა დასვა. ეხლა მე თქვენ წარმოგიდგენთ ჩემი ერთ გაწეული შრომის შედეგს. ესე იგი, იმისთვის, რომ დამემტკიცებინა საზოგადოებისთვის და ხალხისთვის, რომ ესენი არიან ადეიშვილისა და იმდროინდელი, ანუ მიშა სააკაშვილის დროინდელი დანაშაულებრივი სქემის ნაწილი, მე 2022 წლის 19 დეკემბერს გაზეთ ალიაში გამოვაქვეყნე სტატია ასეთი სათაურით, რომ ეს არის სკანდალური სია და სკანდალური ფაქტები. ანუ ვინ რატომ შექმნა სასამართლო კლანი, ვირანია დღეს სასამართლო კლანში და როგორ იმართებოდა და იმართებოდა სასამართლო კლანი.
Ეხლა მე ამ სტატიას რომ არ გავაგრძელო, მეორე ამ სტატიას პირდაპირ გაგაცნობთ და პირდაპირ გეტყვით, ჩამოგითვლით სასამართლო კლანის იმ ძირითად ბირთვს, რომელმაც სასამართლო კლანი შექმნა. Და დღესაც ეს სასამართლო კლანი მუშაობს. დასაწყისისთვის მინდა საზოგადოებას მოუხადო ბოდიში, ძირითადად მეგობრებო, იმას ახლა რასაც მე გავახმაურებ და ვიტყვი, ეს არ არის არავის მიმართ პირადი შუღლი, ეს არ არის არავის მიმართ პირადი მტრობა, არც ერთი მათგანი ჩემი მტერი არ არის, მე მათ ყველას პირადად ვიცნობ და მათთან წარსულში არაერთთან მქონდა ახლო მეგობრული ურთიერთობა. ოღონდ ეს გზები გაიყარა მას შემდეგ, რაც მათ პირდაპირ დაიწყეს სატანის სამსახურში ყოფნა. Მე მიმაჩნია, რომ ზურაბ ბადეიშვილი იყო თავისი არსით სატანა, არა ადამიანური მიდგომა ჰქონდა სამართალთანაც და ადამიანის უფლებებთანაც დაკავშირებით და ზუსტად ადეიშვილის, ასე რომ ვთქვათ, არა ადამიანურმა მიდგომებმა შეიწირა 300,000 ადამიანი მოახვედრა ციხეში და აი ეს ეხლა შემდეგში რომ ჩამოვთვლი, ეს ხალხი იყო იმ მთავარი, კიდევ ერთხელ მეორებ, მთავარი ბირთვი, ვინც სასამართლო კლანი შექმნა. ვინ შექმნა სასამართლო კლანი? სასამართლო კლანის მთავარი შემქმნელები იყვნენ, შენ ხარ ჩემი ბატონი, და არიან პირველ რიგში მიხეილ სააკაშვილი, ზურაბ ბადეიშვილი, კონსტანტინე გუბლაშვილი, ვალერი ცერცვაძე, ზაზა მეიშვილი და სამწუხაროდ სასამართლო კლანის ერთ-ერთი ყველაზე მთავარი მამა და ფიგურა და მე საქართველოს მოსახლეობას ვუხდი ბოდიშით ჩემო მეგობრებო, ქართული სასამართლოს კლანი შექმნა ჩემმა პატივცემულმა ძმამ. ანუ სასამართლოს კლანის მთავარი შემქმნელი არის ბატონი ომარ ჯორბენაძე. ეს იდეა სასამართლო კლანის შექმნის და ეს იდეა ამ ხალხის ამ თანამდებობებზე დანიშნვის და მათი ასეთი საშინელი მდგომარეობა ზუსტად ჩემისთვის მიერ მოფიქრებული იყო თავის დროზე და ზუსტად იმიტომაც დავარქვი ამ ჩემ გადაცემას განშანი, რომ მე ვალდებული ვარ, რომ პირველ რიგში ვამხილო ჩემი ოჯახის წევრები იმისთვის, რომ ვინმე მარდამაბრალოს, რომ თავისას ხელი დააფარა და სხვები წამოსწია წინა პლანზე. რატომ შეიქმნა სასამართლო პლანი? სასამართლო პლანი შეიქმნა იმისთვის, რომ ზურაბ ბადეიშვილს, რომელიც ჩემი ძმის კურსელი იყო იმ დროს, დათო გაგნიძეს, ვალერი ცერცვაძეს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ამ ხალხს სჭირდებოდა სრული კონტროლი მოსახლეობაზე. და მოსახლეობაზე სრული კონტროლის განხორციელებლად საჭირო იყო რა? საჭირო იყო მომხდარიყო, რაც შეიძლება მაქსიმალურად დაჩაგროვა მოსახლეობის. გამოგონილი ბრალდებებით, გამოგონილი სულელური ბრალდებებით, ნუ წამლის ჩადებით, იარაღის ჩადებით, დარბევით, ცემით, მოკლით, აი ყველაფრით მაქსიმალურად დაჩაგროვა და მერე უსამართლოდ გასამართლება და ციხეებში ჩაყრა. და ამას ახორციელებდა ადეიშვილის დავალებით, რა თქმა უნდა ჩემი ძმის თამადობით, ამას ახორციელებდა ვალერი ცერცვაძე, ამას ახორციელებდა ზაზა მეიშვილი, ამას ახორციელებდა ლევან მურუსიძე, ამას ახორციელებდა მიხეილ ჩინჩალაძე. ეს ხალხი, ვინც ახლა უკვე აღარ არის სასამართლო ხელისუფლებაში, ფაქტიურად სასამართლო კლანს ისევ მართავს. ანუ კონსტანტინე კუბლაშვილი, ზაზა მეიშვილი, ვალერი ცერცვაძე, ეს ხალხი სასამართლო კლანს ისევ მართავს. თუმცა ახლა წინა პლანზე წამოწეულები არიან ჩინჩალაძე, მურუსიძე და ძმანი მისი. მაგრამ ვინ არიან რეალურად ესენი? რეალურად ესენი არიან ჩემი ძმის გამოზრდილი კადრები, სამჭედლო ამ ხალხის გამოზრდის ებარა ჩემ ძმას. როგორ გამოიზარდა ეს ხალხი? დააკვირდით ეხლა ქართულ სასამართლო სისტემას. ქართული სასამართლო სისტემა დღეს დაკომპლექტებულია 1999-2003 წლებში და 2004-2012 წლებში თბილისის, ჯერ 2006 წლამდე ერქვა საოლქო სასამართლო, თბილისის საოლქო სასამართლოში და შემდეგ 2006 წლის შემდეგ თბილისის სააპელაციო სასამართლო ერქვა, ახლაც ის ქვია თბილისის სააპელაციო სასამართლოში მდივნებისგან, თანაშემწეებისგან და
ai tehnicuri personali, vici im droi, im drosi cușau, da, otmozdat srameti, da, oriata sam slamde, oriata sami, da, oriata se ucslamde, da, oriata se ucsidan, oriata stormet slamde, vici cușau, da, fizicura. Da, șef de vici cușau, da, uzene este sa martoși tanașem, vici cușau, da, cublașul tan divnat, vici cușau, da, meșul tan divnat, vici coborusi zis divani, da, ase șef de, da, ase șef de. Ეს ხალხი არიან მოსამართლეები და ეს ხალხი არიან დღეს მოსამართლეები და როგორ ნაწილდებოდა სასამართლოს თანამდებობები ეხლა საზოგადოებისთვის უხერხულია ამის თქმა მაგრამ ოდის ვიხდი საზოგადოებასთან შესახში ესენი იყვნენ ხალხი რომელიც პირდაპირ არ დავასახელებ იმას იმიტომ რომ ძალიან ვულგარულია რომელიც ჩემ ძმას კოტე კუბლაშვილს ვალერი ცერცვაძეს ზაზაბეიშვილს და სხვა პირებს ერთ ადგილზე კოცნიდნენ რომ მოსამართლის თანამდებობა მიიღოთ. მაგალითად ლევან მურუსიძე ჩემი ძმის თანაშემწე იყო. მაგალითად ბაია თეთრაული რომელმაც ამასთანად 5 ივლისის საქმეზე ის აი ღირსებისათვის მებრძოლი ბიჭები კანონიერ ძალაში ესა განაჩენი დატოვა ძალაში 4-4 წელი დაურიგა ამერიკის საერთაშორისო დავალებით იყვნენ ისინი გასამართლებულები და მოსამართლე რომელმაც ეგ გაასამართლა თავის ძროზე ჩემი ძმის დივანი იყო მაია ელიეშვილი. ისა ნინო ელიეშვილი მაია მეთქი. ნინო ელიეშვილმა 5-5 წელი დაურიგა. 5-5 წელი დაურიგა ღირსების დაცვისთვის მებრძოლ ხალხს, ღირსების დაცვისთვის. და ამან ცოტათი გააპრავა ეს სიტუაცია, ცოტათი გააპრავა მაია თეთრაულმა და 4-4 წელი მისცა. ანუ რეალურად რა არის იცი, ესე იგი არწვადი დასვა. Tito celi da ucro. Arceampuri. Mă rog, zice și datova. Rato, tau istroze, ușualul tanahi macro, americii se aici, armul madgeni, este voda, nino elieșul tam procese, americii se aici, se coli tvisa, elieșul ma cu tuti celi. Mă rog, ce mi-ți spui, ani, cu elieșul? Da, e gazone, bă, razone, bitați, e geni, gazone, bă, ușualul ce mi-ți spui, sahsi, ce ne voda, da, upro oare schetuit. Vihel sa angașul istroz. Ქართული სასამართლო კანონმდებლობის მიხედვით არ მუშაობდა. ანუ კანონმდებლობას კი არ იყენებდა ხალხის გასასამართლებლად. ყველას ახსოვს, სწავლული იურისტი ვინც არის და პრაქტიკოსი ადვოკატი ვინც იყო, ყველას ახსოვს, აბსოლუტურად ყველას ახსოვს, რომ 2005 წლიდან მოყოლებული 2012 წლამდე ქართული სასამართლო იყენებდა გაიდლაინებს. რა არის გაიდლაინები? ანუ მოსამართლეებს უთხრეს რომ თქვენ ის სამართლის კოდექსი აღარ გამოიყენოთ, საპროცესო კოდექსი საერთოდ აზირდებათ, აგერ მე რომ დავწერე და ვიწერდა მაგას. პროკურორებისთვის გაიდლაინებს წერდა ზურაბადეიშვილი, მოსამართლეებისთვის ჩემი ძმა ბატონი ომარ ჯორბენაძე. გაიდლაინებში ეწერა, რომ ესე ამდენი მიუსაჯეთ. და 200 განაჩენი მაქვს შენახული, 200 განაჩენი, სადაც პუნქტუალური სიზუსტით სიტყვა სიტყვით არის გადაწერილი ყველაფერი ის, რაც გაიგლეინებში ეწერა. ანუ ხალხს კი არა სამართლებდნენ. კონვეირული წესით, პირდაპირ კონვეირული წესით იგივე ხდება და ბევრი შემთხვევაში. ყრიდნენ ციხეში. ახლა რა ხდება? მაგი ახლა ძალიან კარგად ვერ გქვი მაგ საკითხში, ახლა რა ხდება? იმ ბაშინდელისგან განსხვავებით, ახლა უფრო უარეს სიტუაცია არის სასამართლოში და რატომ? მაშინ ძალის დამტანებელი ყავდა ადეიშვილის სახით და იმ მართალია მირთხა იყო და სატანისტი მაგრამ იმან მართლა იცოდა რა შედეგის მიღწევა ცდილობდა და ისე ასე რომ ვთქვა გაправებულად ყრიდა ხალხ ციხეში რომ ვერ შედავებოდი იმიტომ რომ კანონში ეწერა ეგ რომ ამან ასე გააკეთა გოუში ციხეში და რასაშველები რიგდებოდა 30 წლით 40 წლით 35 წლით თავისუფლების აკვეთა და ქართული აუცილებლობა ბრაქნა აი კინაღამგული გამისკდა 2013 წელს. კინაღამგული გამისკდა 2013 წელს. სამართლიანობის აღდგენის იდეით ბოსულმა საქართველოს პრემიერ-მინისტრმა მაშინ ბიძინა ივანიშვილი იყო. ყველაზე უსამართლო კაც ლევან მურუსიძეს ხელი ჩამოართვა. ხელი ჩამოართვა და აყენა მის გვერდით და მეო ამ კაცის თვალებში დევინახეო. რომ ესო მსხვერპლი იყო. ლევან მურუსიძე მსხვერპლი იყო და ეს მიხედავს სასამართლო სისტემას. ისიც ვიზე თქვა მსხვერპლი იყო. აი ახლა ვიკითხოთ. ისო იყო გირგვლიანის საქმე. გირგვლიანის საქმის მოსამართლე ვიცი მკვლელებს
სამ-სამი წელი და 4-4 წელი მისცა, იყო გიაჩემია. გიაჩემია იყო მოსამართლე, რომელმაც გაასამართლა გიგიონის კვლელი. გიგიონის კვლელების მოსამართლე, ვინც იყო იმან გაიასნებულად იმდენი მისცა, რაც დაავალეს პროკურატურიდან. Da, vinciș, halchi, cichidan, gamuașebina, igolevan murușici. Strasburgis, sasamartlos, kada tsvetile bași, girguliani, sakmeze, ceriaro, procuratura, anu adeișul, sasamartlo, anu esorimo samartle, cemiada murușici. Da, și n-a dat sakmeta sa ministru, anu, anu, mera bișul, șetahme bulat, bokme debdene documente, mi-s gagal bebistuisu. Ezeni gamodis ro Strasburgis sasamartlo gitkhra ro es mosamartlets damnashavia es mosamartlets damnashavia es shiraga sakmeta ministris damnashavia moitsakatso vanomerabishvili gasamartlebuli ikna girguliani sakmeze da tsikheshi ijda ezegi girguliani sakmeze merabishvili ro ijda tsikheshi mosamartle murusidze an mosamartle chemia rato ar ijda kho aris gamosavali ezegi mosamartle murusidze sheepara vizina ivanishvis Da, მოსამართლე ჩემია გადამალეს. Ახლა სიტყვაზე ვახსენებ, გამახსენდა ჩემიაზე გამახსენდა და ახლა მიმდინარეობს მიხეილ სააკაშვილის ციხიდან გამოშვების პროცესი და თავს იკლავს ეს რა ქვია რაღაცა ლამბერსექსუალი გაფხტარა კაცო. რო შეხედავ. ხაჭაპური. შალვა ხაჭაპურიზე ლამბერსექსუალი გაფხტარა. რო შეხედავ ლამბერსექსუალია. ჩემი მეგობარ Chiar și halușalul ca ce am văzut, e zogoraș cu nia, cați. Cați, romesc, ori ata samet, s-a ghinebda, ori ata samet, s-a ghinebda. Dar scoata și ori, ca ce am văzut, de unde ai cuas, ca ce am văzut, e adeișul, este adeișul, e cu cutai să s-a mai fost automat. Hoda, cutai să s-a mai fost automat, retroba de ișul, va da griște. Mere ro, ari oar ghebda gamogacto. Mere ro, a ghineb de mișas. Da, ahla mișas, ce ghida gamogana, s-o stilu. Magari e tu. Da, gamogacto. Magas vermitui. იმიტომ რომ მაგ შემთხვევაში ეგ რომ თქვა სისხლის სამართლის დანაშაულის კვალიფიკაციის ანუ მტკიცებულება არ მაქვს ხელში და ამიტომ ვერ ვიტყვი შალიკო წამოხდება და გაგიჟდება და რო არ გამოხდეს შალიკო ამიტომ უფრო უარეს ვიტყვი გიორგი არევაცი ეხლა ვინც მიშა საქმე სიხილავს მიშა სააკაშვილის დანიშნულია მოსამართლედ და გიორგი არევაძე მოსამართლედ დანიშნულის შემდეგ 2011 წელს ქართული ოცნების ყველაზე რთული რამე ქნა. ბატონ თამას თამაზაშვილი გიორგი ავარევაძემ გაუშვა ციხეში. აი თამას თამაზაშვილი იმ შემთხვევაში მართლა არ იყო არაფერში დამნაშავე, პოლიციის გენერალი კაცი, რომელსაც იარაღების კოლექცია ჰქონდა, ციხეში გაუშვეს იარაღის დარემისთვის კაცო. ხოსისულელე იყო. ავარევაძემ მიუსაჯა 6 წლის თავისუფლების აღკვეთა. ახლა წარმოვიდგინოთ, ვინ იყო ავარევაძე? Არევაძე იყო გია ჩემიას, ანუ გირგულიანის საქმეზე, ვინც ნაკლების საშველები დაურიგა ადეიშვილის დავალებით. იმ კლელებს იმის თანაშემწე იყო. ის საქმე დამთავრდა თუ არა, გირგულიანის საქმე დამთავრდა თუ არა, არევაძე მოსამართლედ დანიშნეს. არევაძე იყო ნაციონალების აქტივისტი. ხო და ნაციონალების აქტივისტი რომ შენ შეინახე მოსამართლედ და თან იმას გენერალი თამაზაშვილი ჰყავს გასამართლებული უკანონო ახლა ჩავიხედოთ 2013 წლის ქართული ოცნების მიერ გამოცემულ პოლიტიკურ ამინისტიაში. პოლიტიკური ამინისტია გამოსცა ქართულმა ოცნებამ 2013 წლის იანვარში. ანუ ნოემბერში ხომ მოვიდნენ ხელისუფლებაში 1 ოქტომბრის არჩევნებით. იანვარში გამოსცეს პოლიტიკური ამინისტია. პოლიტიკური ამინისტიის მიხედვით 200-მდე თუ 200 კაცი პოლიტიკურ პატიმრად აღიარა ქართულმა ოცნებამ და ციხეებიდან გამოუშვა. ვინ იყვნენ ეს 200 კაცი? მაგალითად სამწუხაროა, სამწუხარო ფაქტი უნდა თქვა, ქართული მიშა სააკაშვილის ხელისუფლებამ დაუშვა უდიდესი პოლიტიკური შეცდომა და ტყუილუბრალოდ გაასამართლა, ტყუილუბრალოდ, აბსოლუტურად ტყუილუბრალოდ გაასამართლა საქართველოს პირველი პრეზიდენტის შვილი ბატონი ცოდე გამსახურდი. ბატონი ცოდე გამსახურდიას გასამართლების ერთადერთი მიზანი იყო ის, რომ ის ებრძოდა ნაციონალურ მოძრაობას. იმიტომ რომ ნაციონალური მოძრაობა იყო იმ ბუნტავშიკების და იმ ხუნტავშიკების მიერ შექმნილი ორგანიზაცია, რომელიც მოღალატეთა კავშირიდან მოდიოდა. თავის დროზე მე მოღალატეთა კავშირს ვეძახდი მაგას. მოღალატეთა კავშირმა შექმნა მასზე უარესი ნაციონალური მოძრაობა და ეს არ იყო პოლიტიკურად მათთვის მისაღები და დაიჭირეს სისულელისგან.
სამწუხარო ფაქტია, საზოგადოებას კიდევ ერთხელ ვიხვდივოდით, მეორე შეცდომა რაც იყო ვიგასამართლა. ცოტა გამსახურდია. ჩემმა პატივცემულმა ბიზაშვილმა, რომელიც ამჟამად სააპელაციო სასამართლოს უადო მოსამართლეა, მერაბიჯო რბენაძე. ახლა პირველად ვამბობ საზოგადოების წინაშე, ცოტა გამსახურდიას გასამართლებამდე ერთი კვირით ადრე მე და მერაბიჯო რბენაძემ ნუ ძალიან ცუდი კონფლიქტი ჰქონდა ერთმანეთში. მე მისგან პირად არაფერს არ ვითხოვდი, მე ვითხოვდი რომ გადამდგარიყო და არ დაეყენებინა ცოტა გამსახურდია საქმეზე განაჩენი. ანუ პირადი რატომ უნდა მომეთხოვა, ხო? ვინ იყო მერაბიჯო რბენაძე? არავინ. სოფლიდან წამოვიყვანე, ადვოკატად ვაქციე, მოსამართლე ჩემაძმამ დანიშნა, აგერ მტკიცებულება ბატონო რომ მოსამართლე დანიშნეს. ვინ არის იცით მერაბიჯო რბენაძის მოსამართლეს დამნიშნველი? მიხეილ სააკაშვილი. და რატომ დანიშნეს მოსამართლედ? იმიტომ დანიშნეს მოსამართლედ, რომ 2003 წლის რევოლუციის დროს მერაბიჯო რბენაძე კობა დავითაშვილთან და კოტე გელაშვილთან და სხვებთან ერთად პარლამენტის შენობაში შევარდა. ანუ ნაციონალების აქტივისტი იყო, ჩემაძმამ დააფარა ხელი და ვინ იყო იუსტიციის საბჭოში რომ დანიშნეს? ა, ეხლა ვეკითხვით. იუსტიციის საბჭო და გამოთხოვილი ოფიციალური წერილის მიხედვით. საბჭოს წევრები იყვნენ კონსტანტინე გუბლაშვილი, ჩემი ძმის მეგობარი, ლევან მეჟაშვილი, მამალი ნაციონალი, ჩემი ძმის მეგობარი, ნიკა გვარამია, რომელიც მერაბიჯო რბენაძემ გაასამართლა ახლა და ძალაში დატოვა და უფრო დაუმძიმა, ნიკა გვარამიაზე ახი იყო, იმაზე კი არ უნდა გაესამართლებინათ, რაზეც ახლა ციხეში, ეს სისულელე. სამართლებრივი სისულელეა ის, რაზეც ეხლა ვთქვათ გვარამია ციხეში, სამართლებრივი სისულელე. გვარამია უნდა გაესამართლებინათ იმ დანაშაულებზე, რასაც მთავარი პროკურორობის დროს, გენერალური პროკურორობის დროს ჩადიოდა, იმ დანაშაულებზე, რაც სხვა ადამიანების მიმართ ჰქონდათ ჩადენილი, მაგრამ ქართულოცნებას არ აწყობდა გვარამიას გასამართლება. ამატონო მტკიცებულება, რომ მერაბიჯო რბენაძე მოსამართლედ დანიშნეს იმ მეგობრებმა ჩემი ძმისამ, რომლებიც უბრალოდ იცოდნენ, რომ მერაბიჯო რბენაძე იყო მორჩილი და ისპალიტელი. ბატონო, მორჩილი და ისპალიტელი იყო და ჩვენ მოვახერხეთ და მერაბიჯო რბენაძეს მეჯვარედ დაუყენეთ ლევან მურუსიძე. იმ დროს, როდესაც უკვე ლევან მურუსიძე მოსამართლე იყო და მე უზენაეს სასამართლოს მოსამართლედ დანიშნეს. ამ მტკიცებულება. და ახლა ნიკა გვარამია საქმეზე რო განაჩენი დადგა, ხო? მე საფუძვლიანი ეჭვი მაქვს, რომ ის განაჩენი არც ერთი მათგანის დაწერილი არ არის. იმიტომ რომ პრაქტიკა იყო ასეთი. განაჩენებს მოსამართლეები კი აწერდნენ. განაჩენები ჯერ კიდევ ნაციონალური მოძრაობის დროს იწერებოდა კონსულტანტების ხელით, იწერებოდა სხვა პირების ხელით, მიჰქონდათ მოსამართლეებთან, წაუკითხავდნენ და ეთქოდნენ: შენ ამაზე ხელი უნდა მოაწერო. თუ არა იცი რა მოგივა? აუ, შენ ნახე რა მოგივა. და აწერდნენ ხელს. და ეხლა იკა გვარამიას ადვოკატად მე არ გამოვდგები, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ის რომ აი კორუფციაო რო ეძებენ და სად არის სასამართლოს კლანი, დააკვირდე სასამართლოს შემადგენლობას, კაცო. შეხედო სასამართლოს შემადგენლობას, რა არის სასამართლოს კლანი. აი ესეთია სასამართლოს კლანი, ეხლა რო დაგისახელე. სახელით და გვარებით. სასამართლოს კლანი შედგება: შენ ხარ ჩემი ბატონი. აი ეხლა თითოეულ მათგანზე ვიტყვი. მაგალითად, სასამართლოს კლანი, ერთ-ერთი მთავარი ფიგურა სასამართლოს კლანის არის კონსტანტინე გუბლაშვილი, რომელიც ახლა ჩდილშია, მაგრამ სინამდვილეში ეს ყველაფერი მის მიერ არის თავის დროზე აწყობილი. ზაზამეიშვილი, რომელიც ერთ-ერთი მთავარი ფიგურა იყო თავის დროზე სააპელაციო სასამართლოს თავმჯდომარის მოადგილე იყო და მერე უზენაესი მოსამართლე იყო 10 წელიწადი. პატივცემული ჩემი ძმა, ბატონი ომარჯო რბენაძე, ვალერი ცეცვაძე, რომელთან დაკავშირებითაც მე ცალკე გაგაცნობთ ინფორმაციას, ვინ როგორ მოხვდა სასამართლოში და გზაგა იარა. შენ ხარ ჩემი ბატონი, ვალერი ცეცვაძე, რომელიც იყო თავის დროზე გენერალური პროკურატურის განყოფილების პროკურორი, რომელიც ადეიშვილმა გადმოსვა სასამართლო სისტემაში ჯერ იუსტიციის საბჭოს მდივნად და მერე სააპელაციო სასამართლოს თავმჯდომარე და იუსტიციის საბჭოს მდივანი ერთად იყო. ვალერი ცეცვაძე, ამ კაცმა დააქცია სინამდვილეში სასამართლო სისტემა, იმიტომ რომ სასამართლო სისტემაში ადეიშვილის ხელდასხმის გარეშე ვერავინ მოხვდებოდა და ეს კაცი იყო გამტარი. ახლა იგივე ფუნქცია უჭირავს მიხეილ ჩინჩალაძეს, იმიტომ რომ მიხეილ ჩინჩალაძის ძე ვალერი ცეცვაძის მოყვანილია და ვალერი ცეცვაძის
Cadit cațebulia, da, bocuanilia, ce-mi zbam asta netatam, ce-mi zbam asta boicuana, realurat, Leon Murușice, Leon Murușice, da, mehe și cealaltă, am hazit ca muzele blebiaria. Mihai și cealaltă. Mihai și cealaltă, iho, oriatas, ader, gueubneba, senkar, cebi, batoni, oficialul documentația, sacartulus, procuraturitan, va cuehneb, rog sacartulus, procuratura, guacnobeps, რომ ვალერიან ცერცვაძე 2004-2005 წლებში მუშაობდა საქართველოს პროკურატურაში თანამდებობა საქართველოს გენერალური პროკურატურის სამართლებრივი უზრუნველყოფისა და სამსახურის დეპარტამენტის უფროსი. ამის შემდეგ ცერცვაძე გადაყვანილი იქნა იუსტიციის საბჭოს დივნად და მერე დაინიშნა სააპელაციო სასამართლოს თავმჯდომარედ. მიხეილ ჩინჩალაძე პროკურატურაში მუშაობდა 2004-2007 წლებში თანამდებობა საქართველოს გენერალური პროკურატურის საგამოძიებო ნაწილის უფროსის მოადგილე, შიდა ქართლის საოლქო პროკურორი, მცხეთა-მთიანეთის საოლქო პროკურორი. ლევან მურუშიძე ჩემი ძმის თანაშემწეობიდან 2005 წელს, 2004 წელს უფროსორად 5 წლის ვადით იყო ჩემი ძმის თანაშემწე 99 წლიდან 2004-2005 წლებში იყო გორის რაიონული პროკურორის თანაშემწე, გორის რაიონული პროკურატურის პროკურორი. ეს იმ დროს, როდესაც მიხეილ ჩინჩალაძე იყო იქ პროკურორი. ანუ შემდეგი, ანუ ქართულ სასამართლო სისტემაში მაღალ თანამდებობებზე მსხვდომი პირები, თემური გოგოხია, რომელიც ლევან მურუშიძის მეგობარია და რომელიც საოლქო სასამართლოში და სააპელაციო სასამართლოში მანამდე იყო თანაშემწე, ანუ ერთად იყვნენ თანაშემწეები და შემდეგ მათ წაიყვანეს, თემური გოგოხია 2002-2005 წლებში თანამდებობა მუშაობდა პროკურატურაში გორის რაიონის პროკურორის შეხარ ჩემი ბატონი, მცხეთა-მთიანეთის საოლქო პროკურატურის განყოფილების პროკურორი, შიდა ქართლისა და მცხეთა-მთიანეთის საერთო საოლქო პროკურატურის განყოფილების პროკურორი. ასე რომ გავაგრძელოთ, ეხლა ჩვენ გავაგრძელებთ ამას აუცილებლად. და ბატონ ზურაბ, დეტალებში მოდით ისე გავაკეთოთ, რომ შემდეგ გადაცემებში ჩავსვათ ეს დეტალები და დღეს ზოგადად ვამცნობ საზოგადოებას, თუ რა თემებზე იქნება ზოგადად. კი ბატონო, ეხლა გავაგრძელებ მე ამ სიის ჩაგიხვას. 70 კაცია ამ სიაში, რომელიც არის მთავარი ბირთვი სასამართლოს კლანის. ესე იგი, მიხეილ ჩინჩალაძე და მურუშიძე თქვით, ნიკოლოზ ბარსაგიშვილი, დღეს იუსტიციის საბჭოს მდივანი. დღეს იუსტიციის საბჭოს მდივანი იყო შიდა ქართლის საოლქო პროკურატურის პროკურორი ადეიშვილის ხელდასხმული. მერე დიმიტრი გრიტიშვილი, დიმიტრი გრიტიშვილი იყო, აი, როიტყვიან, აი, გამბრავებელი, ამ სასტავის წევრი, ვასილ მშვენიერაძე იყო საოლქო სასამართლოს ლევან მურუშიძის მეგობარი, საოლქო სასამართლოში თანაშემწე, მერე პროკურორი ისე მცხეთა-მთიანეთში და ასე მოიყვანეს სასამართლოში. მარუჩარ გაბანაძე იყო საოლქო სასამართლოს თანაშემწე, მერე პროკურორი, ასე მოიყვანეს სასამართლოში. გოგინაშვილიც, გიორგი გოგინაშვილიც იგივე იყო. მაგალითად გიორგი ებანოიძე. გიორგი ებანოიძე უცნაურია, რომ გიორგი ებანოიძე იყო საოლქო სასამართლოს ადმინისტრაციის უფროსის მოადგილე და ამავე დროს ეს ხალხი თავისი ბუნებით იყო დაკავშირებული სპეცსამსახურებთან. ეს ხალხი სპეცსამსახურებთან თანამშრომლობდა, ევალებოდა ამათ მოსამართლეების ბაში, როდესაც ადმინისტრაციაში იყვნენ და თანაშემწეები იყვნენ, თანაშემწეებს როგორც ევალებოდა სასამართლოებზე მოსმენა და თვალთვალი. აი, ეს მოსმენა და თვალთვალთან დაკავშირებით. აი, მოსმენა და თვალთვალზე უფრო სერიოზული რაღაც სიტყვა შემიძლია ამას რო წავიკითხავ და გეტყვით. შენ ხარ ჩემი ბატონი, გიორგი ბანოიძე, მამიაბ ხაკაძე, რომელიც სასამართლოს თავმჯდომარე იყო ნაციონალური მოძრაობის დროს, მაია თეთრაული ჩემი ძმის თანაშემწე იყო, ჩემი ძმის თანაშემწეობის გამო დაინიშნა მოსამართლედ და მაია თეთრაულმა დანიშნიდან ზუსტად რამდენიმე თვეში გააპრავა ციხის ბუნტის საქმე. ციხის ბუნტის საქმეში მე ადვოკატად მონაწილეობდი, უშუალოდ მაშინ იმ დაჩაგრულ გაუბედურებულ ხალხს ვიცავდი და მაია თეთრაულმა ისეთი უპრეცედენტო სიშულელე გააკეთა მაშინ, რომ მაგისტრის უნდა დაეჯილდოებინათ, აბარა უნდა ექნათ და მას მერე ურყევათ, არის მოსამართლე. ერთადერთი დამსახურების გამო, იმიტომ რომ აправებდა ყველაფერს. მაია თეთრაული, ხატია არდაზიშვილი, ესეც ერთ-ერთი ჩემი ძმის თანაშემწე, რომელიც უბრალოდ მორჩილების გამო დაინიშნა, თორემ მეტი არაფერი დამსახურება არ ჰქონდა. ლელა ნოძაძე ცოტახანი იყო ჩემი ძმის თანაშემწე. და რა მაინტერესებს, ამა დიპლომები ჰქონდათ? დიპლომები ალბათ ჰქონდათ. ახლა დიპლომებთან დაკავშირებით მაქვს მე ჩემი ინფორმაცია, რომ ზოგი დიპლომი საერთოდ არ შეესაბამება იმის არ შეესაბამება მაგისტრის ხარისხს. ანუ პრაქტიკულად ორკლასიანი განათლებული მოსამართლეები ხავთ, მაგრამ ეგ სხვა დროს.
ეს კვადროს შეხარჩები ბატონი აი ლელა ნოზაძე ცოტახანი იყო ჩემი ზვისანაშებზე მოსამართლეა ჩემალი კოპალია ჩემალი კოპალიანი უპრეცედენტო მოსამართლეა უპრეცედენტო კაცი რომელიც მთელი თავი ცხოვრება იყო პროკურორი მერე მოსამართლე და ჩემალ კოპალიანმა გააპრავა მუხროვანის გუნდის საქმე რატო ვახსენე წეღან ციხის გუნდის საქმე და რატო ვახსენე მუხროვანის გუნდის საქმე ციხის გუნდის საქმეში ის ხალხი უსამართლო გასამართლებულები და მერე მუხროვანის გუნდის საქმეში უსამართლო გასამართლებული ხალხი ქართულმა ოცნებამ პოლიტპატიმრებად გამოაცხადა. რას ნიშნავს პოლიტპატიმარი? ესე იგი ნიშნავს, რომ უკანონოდ გაასამართლეს, ხო? თუ უკანონოდ გაასამართლა, ვინ გაასამართლა უკანონოდ? სასამართლო. ბრალი ვინ წაუყენა პროკურორმა? შედალო ცვილიშვილო, გამსამართლებელი და პროკურორი თუ დამიწინაურედა სამუდამოდ დანიშნე, ავა დანაშაული მეხვარჩა მიდენია, ხო? ესე იგი გამოდის, რომ დანაშაული ჩამდენ პირებს დააფარე ხელი. აი ესე იყო 48 კაცი გაასამართლა ჯემალ კოპალიანმა 48 კაცი მუხროვანის გუნდის საქმეზე, რომ არც ერთი მათგანი არაფერში არ იყო დამნაშავე, მიშა მოაწყო უბრალოდ სპექტაკლი მუხროვანის გუნდიც. სინამდვილეში იყო სპექტაკლი და ჩახოცეს იქ ხალხი ტყუილად. სერგო მეთოფიშვილი ერთ-ერთი ცნობილი გამправებელი, ლია ორკოდაშვილი, ქალბატონ ლია ორკოდაშვილი, არის საინტერესო მოსამართლე. სასა მეიშვილის დეიდა არის. ანუ ესე იგი, დეიდა დიშვილი ესე, ნუ ესე იყო კორუფცია არ არის სასამართლოში უკაც. დეიდა ძმისვილი, დიშვილი, ნათესავები, ნათელბირონები და კორუფცია არ არის სასამართლოში. თამარ ჭუნიაშვილი, რომელიც კახეთში კარგად აპრავებდა, ეკატერინე გაბრიჭიძე, რომელიც ქვემო ქართლში კარგად აპრავებდა, ირაკლი შეგელია, რომელიც ამათი პირადი მეგობარია, გელა ბადრიაშვილი, მამალი პროკურორი, ნაციონალური მოძრაობის დროს, ესე იგი თავად პროკურატურის განყოფილების პროკურორი, მერე წანისის პროკურორი, მერე ვის რა ქვია, ძველი თბილისის პროკურორი, მამალი პროკურორი, რომელიც უბრალოდ თავისი პროკურორობის გამო გამოგზავნეს სასამართლოში, ახლა წადიდა იქ გაგვიპრავეო და ახლაც აპრავებს. გელა ქირია, გიორგი არევაძე, თქვი გიორგი არევაძე ვინ იყო? მიხეილ გოგიშვილი, მიხეილ გოგიშვილი უზენაეს სასამართლოს მოსამართლე იყო. ისეთი რაღაცებია კუზენაში გაკეთებული, რა ვიცი ახლა, ალბათ ადეიშვილის გამო იყო იქა თუ არა, სხვა რამე დამსახურება არა აქ. ქალბატონი მანანა ჩოხელი, რომელიც კახეთში აპრავებდა ნაცმოძრაობას, ზია ლომთათიძე, რომელიც აპელაციაში აპრავებდა ნაცმოძრაობას, ბადრი კოწლამაზაშვილი, აი ესეთი საინტერესო მოსამართლე არ გენახოს. ესეთი საინტერესო მოსამართლეს ვერ ნახა, იმიტომ რომ ღმერთმა ჯამთელად ამყოფოს ბატონი ბადრი კოწლამაზაშვილი ჯამთელობის მდგომარეობით არ შეესაბამება მოსამართლის თანამდებობას. ჯამთელობის მდგომარეობით არ შეესაბამება, იმიტომ რომ პრაქტიკულად ვერ ხედავს და თუ ვერ წაიკითხე და ვერ დაინახე ისე როგორ უნდა იმჩნევა, ხო? და ერთხელ იმის გამო რომ არ შეესაბამება მეთქი, თქვი კი რამ დამაპატიმრეს ხაც. ახლაც შეეცდებიან ჩემ დაპატიმრებას, მაგრამ წინასწარ ვამბობ, რომ ბატონებო, თუ ამ გამოსვლის შემდეგ ჩემ დაპატიმრებას შეეცდებით, კარგი იქნება, მადლობელი ვიქნები, იმიტომ რომ აღარ ციხის მეშინია, აღარ სიგდილის. თქვენ ისეთი რამეები გაქვთ, გარდაი თქვენ არ გეშინიათ არაფრის, არც ღმერთის გეშინიათ. ბატონ ზურაბ, საქმე ის არის, რომ თუ ვინმე შეესდება თქვენს მიმართ რაღაცა, ან დაგიჭერენ ან რაღაცა, იცოდნენ რომ გადაცემები ჩვეულებრივად გაგრძელდება, იმიტომ რომ წინას არ გვაქვს ჩაწერილი და შესაბამისად ეს თანმიმდევრობით წავა ეთერში, ასე რომ არაფერი არ გიშველით. გამოაშკარავება დაწყებული არის და არა მარტო ამ მოსამართლების და პროკურორების, არამედ სხვა უწყებების, ძალოვანი უწყებების და სხვა სამინისტროების. მანანა ჩოხელი, რომელიც კახეთში აპრავებდა ნაციონალურ მოძრაობას, ზია ლომთათიძე აპელაციაში, ბადრი კოწლამაზაშვილი, ბესარიონ ტაბაღუა, გიორგი კერატიშვილი საგამოძიებო ნაწილის უფროსი იყო ბათუმში, იქ აპრავებდა, ძმები ბუგიანიშვილები, სასწაული გამправებლები, ესებუა, სვიად ესებუა, მარადწვანე მოსამართლე, რომელიც ყველა ხელისუფლებას ემსახურებოდა, გია კახეთელიძე, რომელიც ასევე პროკურატურის საგამოძიებო ნაწილიდან მოდის, დავით მამისეიშვილი, რომელიც ბათუმის საქალაქო სასამართლოს თავმჯდომარე იყო ნაციონალურ მოძრაობის დროს და საუკეთესო გამправებელი და მანამდე ხელოჩაურის სასამართლო, ლავლენტი მაღლაკელიძე, ესეც გამправებელი, გენადი მაკარიძე, ნუ ჩემი ბიძაშვილი ვახსენე უკვე და აღარ გავიმეორებ, პაატა სილაგაძე საუკეთესო გამправებელი, ვაჟა ფუხაშვილი მამალი პროკურორი, რომელიც ახლა მცხეთის სასამართლოს თავმჯდომარეა და მუდმივად უჭირავს, ასე რომ ვთქვათ, პროკურატურის მხარე, აი არაფრით არ იძულის, მაგის ობიექტურობა არ შეიძლება, არ შეიძლება. ლაშა ქოჩიაშვილი, გიორგი მიქაუტაძე, რომელიც იუსტიციის საბჭოს დივანი იყო,
manamde, vikauta ze ari saintereso pirebruba. Qela provka sergeba. Qela provkas, absolutura qela provka sergeba. Rezonadaraia Nino Khadagidze ai Bharat Swanet bagattan iqo mudmivat. Maya Vachadze, Vladimir Kakabadze, Nino Sandoze, Gviniashvili Merabi, Manu Chatsatsua, Madi Chantladze da Patitsemuli Nino Eliashvili, romelits uaxsenero ai ese gamoircheva ukanono ganachenebit. Nona Zarkua, Atanozadze, Roman Khorova, Sisana Sirbiladze, Marine Tsertsuadze, Ariel Tabatadze, Shorena Jankhoteli, Ararat Esoiani, romelits ახალქალაქში, ახალციხეში აправებდა Salih Shainidze, მხოლოდ ერთადერთი ნიშნით არის Salih Shainidze დანიშნული მოსამართლედ ნაცმოძრაობის დროს და ეხლაც, რომ ჩემი ძმის მეგობარია. მეტი რამე დანიშნულება არ ქონდა. გიორგი გრატიაშვილი, თამარ ბეჟანიშვილი, გიორგი მაისურაძე, ნათია ბარბაკაძე და ეხლა ეს ხალხი რო ჩამოვთვალე. ეს ხალხი იმისთვის არ ჩამოვითვლია, რომ თქვა მარტო ეს ხალხი იყო რამეში დამნაშავე. Არა, ეს ხალხი ჩამოვთვალე იმისთვის, რომ ეს ხალხი არის ძირითადი ბირთვი, რომელიც ნაც მოძრაობას აправებდა. ძირითადი ბირთვი. Რა თქმა უნდა, მოსამართლეების მეტი რა არის, მეთქმედეს ნინო შარაძე, რომელმაც ისეთი გადაწყვეტილება მიიღო, თქმები ყავზე დაგიდგებათ. Ანუ მე ახლა დღეს უფლება მაქვს სასამართლოს გადაწყვეტილებები შევცვალო, გამოცვალო, ბრძანებები გამოცე და ასე შემდეგ. Და ასეთი მოსამართლეებით არის დაკომპლექტებული და ქალბატონინო თავიდან იყო საქალაქო სასამართლოში და დღეს არის აპელაციაში. დააწინაურეს. Და ასეთი დაწინაურებები ძალიან ბევრმა მოსამართლემ მიიღო და შესაბამისად სათითოდ აი ქალბატონი ნინო შარაძეზე გამახსენდა, ნინო შარაძეზე გამახსენდა, ძალიან მკინიული რამე გამახსენდა და უნდა თქვა აუცილებლად ოდის ვიხთის საზოგადოებასთან. როდესაც ბუტა რობაქიძე მოკლეს და ბუტარო ბაქიძის კვლელობის შემდეგ სამი მეგობარი ბუტარო ბაქიძის დააკავეს, ნინო შარაძე იხილავდა დიუბის სასამართლოში მაგათ ახვეთის ღონისძიებას. მე ვიყავი ადვოკატი და მახსოვს ზუსტად 9 თუ 10 საათის განმავლობაში დინამო სტადიონთან რო შენობა დგას აგურისა, იქ იყო დიუბის სასამართლო. სპეცნაზი გვედგა თავზე, სპეცნაზის ქვეშ ვიხილავდით საქმეს და მაშინ ნინო შარაძეს ეყო ვაჟკაცობა და არ შეუფარდა პატიმრობა. ეყო ვაჟკაცობა და არ შეუფარდა პატიმრობა, ეს ბიჭები გირაოს ქვეშ დატო. და მაშინ პროკურატურამ მოახდინა უპრეცედენტო რამე. ღამის 2 საათზე დამთავრდა პროცესი, ღამის 3 საათზე დამიბარა ძველი თბილისის პროკურორმა და მითხრა რომ ხვალ 11 საათზე აპელაციაში პროცესიაო, გამასაჩივრეთო. მე ვუთხარი თქვენი ღიები ხარ ხართ. როგორ შეიძლება საჩივარი ღამის 3 საათზე კაც? Da, dilit davti apelaciaši. Dilit davti apelaciaši, mașin, საგამოძიებო კოლეგიის თავმჯდომარე იქ სადაც უნდა გასაჩივრებული იყო, ჩემი ძმა იყო. Da, dilit davti apelaciaši. Da, apelaciaši არაფერი არ იყო მიტანილი. Da, საქმე მოიტანა მაშინდელმა დიდუბის სასამართლოს თავმჯდომარემ დათო ჯოიჯაშვილმა დღის პირველ საათზე. დღის პირველ საათზე საქმე რომ მოიტანა, მოხდა ძალიან ბინძური რამ. დამიძახეს საგამოძიებო კოლეგიაში და ეხლა როგორც ჩანს პატიცემულ ჩემძმას არ უნდა და პირადად რო ეთქვა და საქმის გამხილველმა მოსამართლემ მაშინ კარლო ბზიშვილმა განიხილა ეგ საქმე და დააპატიმრა ეს ბიჭები სხვათაშორის შარაძემ გარეთ დატოვა და ეს ბიჭები თხილუდო უბრალოდ ისხდნენ ციხეში კაც თხილუ უბრალოდ ისხდნენ ციხეში ნაციონალურმა რეჟიმმა შეიწირა უდარობა ქიზეც და ეს ბიჭები თხილა აყოფეს ციხეში ამ საქმის პროკურორები დაწინაურებულები არიან მაგრამ მაშინ უბინძურესი რამე მოხდა, რომ პირდაპირ მითხრეს საოლქო სასამართლოში, რომ ჩვენ ესენი უნდა დავაპატიმროთო და შენ ამ საქმეს ჩამოშორდიო. მე იძულებული ვიყავი ეს მეთქვა მხარისთვის, რომ თქვენ შვილებს დააპატიმრებენ მეთქი. წინასწარ მიცოდი ეს და დღეს ვიღაცა გამოდის და მეუბნება, რომ აი მაგალითად ერთ მაგალითს მოვიყვან, ბატონი მიხეილ საკაცო ჟურნალის კომიტეტის თავმჯდომარე პარლამენტის ბატონი მიხეილი სარჯველაძე. ბატონი მიხეილი სარჯველაძესთან მქონდა ერთი 6 თვის წინ საუბარი. რო გამოდიხარ დალოცვილო, მეუბნები და ამბობ რომ ისა რა ქვიან სასამართლო თავისუფალია. რო ვინ არის კაცო თავისუფალი და ობიექტური? ეს ხალხი არის თავისუფალი და ობიექტური? და წერილობით მივწერე მიხეილ სარჯველაძეს, რისი ჩამდენები იყვნენ ესენი? პასუხი ნული. აი ახლა ქართულ ოცნებას რო გამოიყვნენ ვითომ რო გამოიყვნენ
წარსულში ძალიან ღირსეული უფლებადამცველი კაცი, ბატონი შოზარ შუბარი. შოზარ შუბარი კბილებით იცავს სასამართლოს. ინსტიტუტები უნდა დაიცვა თქვაც. ინსტიტუტი ხო ხო არ არის გულზე დაიცვა კაცო. რომელი ინსტიტუტი უნდა დაიცვა? ბურუშიძე უნდა დაიცვა, ჩიჩალაძე და თავის სასთავი? რომელია დამოუკიდებელი და ობიექტური და თავისუფალი? Da, șero șoza șubari hada, ici risi cam că te beli cu nisi. Celul obit mi-u cere șoza șubas, risi cam că te beli cu nisi. Pasul e nuli. Premier șoza șubari, sistemul național are cu da, igive sara că te da. Premier ministri, patul premier ministri, patul premier ministri, patul premier ministri, premier ministri, ერთი მარტივი დამსახურების გამო შეძლოდა ჯერჯერობით მოახერხა რომ ომში არ არის ქართული ესა საქართველოს ჩართული. Მეორე დამსახურებაც აქ მორწმუნე კაცია ხშირად დაბრძანდება საპატრიარქოში პატრიარქს პატივცემს და ქრისტიანი კაცია და შეიძლება ჩავთვალოთ რომ ეს დამსახურება აქ. Მაგრამ როდესაც ეშმაკთან ხარ გარიგებული ამათი სახით ხელისუფლება შედგება სამი შტოსგან: საკანონმდებლო, აღმასრულებელი და სასამართლო. Საკანონმდებლო ხელისუფლებაში ნაციონალებთან გარიგებული სასტავი ხავს მთლიანად ნაციონალური მოძრაობიდან განმოვარებული. Აღმასრულებელ ხელისუფლებაში მინისტრების და ერთი-ორი მოადგილის გარდა რაც თუ კადრები არსებობს ნაციონალური მოძრაობის კადრები არიან მთლიანად შეხარჩები ბატონის და სასამართლო ხელისუფლებაში მთლიანად ნაციონალურობის კადრები ხავს. ბატონო დასკვნა დასკვნის სახით მე მოსახლეობას უნდა ვთხოვ ერთი რამ რომ ჩვენ აი ბატონი გიორგი მე და ჩვენი იურისტების დიდი ჯგუფი ჩვენ ვაპირებთ ამ საქმეებს სერიოზულად მოვკიდოთ ხელი და როგორ უნდა მოვკიდოთ ხელი ახლა ამ საქმეებს. ამ არსებობს სამართლებრივი საკითხები და არსებობს პიროვნული საკითხები. სამართლებრივი საკითხები არის ასე დალაგებული: სამწუხაროდ ჯერჯერობით სანამ ქართულად მოაზროვნე ხელისუფლება არ მოვა ხელისუფლებაში მანამ იმ საკანონმდებლო ბაზას ვერ შევცვლით და მანამ ამ მოსამართლეებს ვერ მივაბრძანებთ ზოგ სახლში და ზოგ ციხეში. ჯერ ვერ შევცვლით, იმიტომ რომ 2006 წელს ადეიშვილის დავალებით დაიწერა კანონში, რომ მოსამართლე რაც არ უნდა სისულელე გააკეთოს, პასუხს არ აგებს არაფერს. ამიტომ პირველი რიგის საკითხი არის მხილება. მხილება მე წარმოვიდგენია ასე: გთხოვთ საქართველოს მოსახლეობას, მოქალაქეებს, ქართველებს, არაქართველებს, ნებისმიერი ეროვნების წარმომადგენლებს, ვინც 2003-2012 წლებში და 2013-2023 წლებში გასამართლებული იქნით და თქვენი თავი მიგაჩნიათ უკანონოდ გასამართლებულად, მიგაჩნიათ რომ თქვენ უკანონოდ დაგჩაგრეს, ჩვენ ახლა გამოვაქვეყნებთ ტელეფონის ნომრებს, თქვენ შეგიძლია დაგვიკავშირდეთ, მოიტანოთ თქვენი საქმეები, ჩვენ უფასოთ რა თქმა უნდა, უანგაროთ, ამ ყველაფერს შევისწავლით, თქვენი ნებასურული თუ იქნება ამ ყველაფერზე სატელევიზიო გადაცემებსაც გავაკეთებთ. საზოგადოებას ვამცნობთ, რომელმა მოსამართლემ, რომელმა პროკურორმა რა საზიზღრობა ჩაიდინა თქვენ საქმეებთან დაკავშირებით და სამართლებრივ შეფასებასაც მივცემთ და დავაყენებთ საკითხს. გთხოვთ, თუ გექნებათ ამის დახვის შემდეგ ამის სურვილი, ჩვენი კარები ღია არის, მოვბრძანდით, გამოვაქვეყნებთ ტელეფონებს. ტელეფონის ნომრებია 557-17-18-80, ქალბატონი ფათი, ანუ 557-57-18 და თქვენი მონამორჩილი 568-88-70 და 557-77-13-99. კიდევ ერთხელ გავიმეორებ: 568-88-70 და 557-77-13-99. ჩვენ ამ ტელეფონის ნომერს ინტერნეტშიც დავდებთ რომ დაგვიკავოთ. ჩვენ გვაქვს თქვენთან თხოვნა, ჩვენ არ გვაქვს არანაირი პირადი ინტერესები, ჩვენ გვაქვს მხოლოდ ერთი ინტერესი, რომ საზოგადოებასთვის ცნობილი გახდეს იმ ადამიანების ნამდვილი სახე, ვინც დღეს იბრალებს რომ ისინი არიან სამართლიანები. Რა თქმა უნდა, ესე იგი, ყველა უნდა ვამხილოთ და ეს მნიშვნელოვანი თემა არის მოსმენებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ დღეს ერთი ამბავი ატეხილი თურმე ვიღაცები ვიღაცებს უსმენენ თურმე და არ იციან ვინ უსმენს და საიდან ხდება ხოლმე აი ეს ჩანაწერები რუსთავი ორზე და ეგრეთ წოდებულ ასე რომ ვთქვათ მიუკერძოებელ ტელევიზიებში. და ბატონო ზურაბ, თქვენ დიდი გამოცდილება გაქვთ ამ საკითხებში, ჩახედული ხართ და იცით
თქვენი მუშაობიდან გამომდინარე, თუ რა ხდებოდა და როგორ ხდებოდა და დღეს რა ხდება. Მე რეალურად გეტყვით ახლა რაში არის საქმე. Ალბათ გაგიკვირდებათ და ქართული ოცნების ხელისუფლების მოყვანა ერთ-ერთი ჩემკისერზეც არის. ჩემკისერზეც არის, იმიტომ რომ 2012 წელს, 2011 წელიდან მოყოლებული ქართული ოცნების დამფუძნებლებში არჩილ კვილაშვილის შემდეგ მე მწერი ვარ. Arșii pe la șuli și îndecși generalul procurorii gata, dar mi-e oare etetii și îndecși de-am puțin nebeli. Nu, o să trebuie și ies, am gamoiți, am azi, atași cer, macna sau grebi, da, eti ormos, da, ati statiari, da, țările, gazeci, da, ara e felul argamosului, e cu că zveli sa cmia, ma gram, mega, im hel, tim asrom, bosme ne visa, da, toal toal, și sa hel, tu rogor horțiel de voda, naționalul modrov, mistros, bosme ne vida, toal toal, da, vina horțiel, da, bosme ne visa, toal toal, vin avebokebda im khalks romelis mere kartul ochnebashi chanerges pirdapir vatskhadeb ro kartul ochnebis parlamentis da kartul ochnebis khelisuflebis realuri shemadgelobis 80% chanergilia da chanergvas vin sakhortsielebda is khalki iqo samshtot gaqopili sami samsakhuri mushaobda mosmenebze da tvaltvalze da es sami samsakhuri dghesats aktivurat mushaobs vin iqo es pirveli ksi gudi anu Constituțiului Săptămâniei Departamentului, tăli tăi și structurile. Care susi? Anu susi. Meore, ama să hoțiile da generalului procuratura, da tăvari procuratura, tăli tăi și structurile, bit cu ele structurile. Da, ama să hoțiile da ram din el da țarul da gasa cu ei cost, tăvă și să ministru centralul să dezvolte să martor. Anu realurat. Moșmene vida, toal toali hoțiile de boda, tăvă și să ministru centralul să dezvolte să martorul, ce nu băș. Uznadzeze. Ehlac aris is. Otos ganqopileba ari didi samsartuliani shenoba. Uznadzeze dgas shenoba aketapqidan uznadzis qridan ari shesasvleli. Otos samartulo sadats dgas magali klasis aparatura. Tavisi qvela moqobilobit da ikidan midioda massiuri mosmena da absoluturat qvelas da qvelapers usmenden. Samtsukharo faktia, rom kartuli otsnebis khelisupleba khelisuplebashi mosulis shemdeg Iaris la gaketa, absoluturat arastorico, israt catul lui Cervis Helis Plemon gaketa, vitom ganat gures, audio da video ce anat cerebi, gaxo, te se, sajaro troclidine, ganat gure bisaparaci. Sinam dileci, chiar ganat gures, cerertiv cu atrom tu ganat gures, ce anat cerebi, esimas nișnau șrom, kitsebule bebi ganat gures, naționalul, mozrobis, mier, ceadenili, danașaulebis, nivtiere kitsebule bebi ganat gures. გასაგებია რომ ისინი თავიდანვე გარიგებულები იყვნენ იმაზე რომ ნაციონალური მოძრაობა უნდა გადაერჩინათ ნამდვილი პასუხისმგებლობისგან და გაანადგურეს მტკიცებულებები მაგრამ უფრო უარეს ის მოსმენისა და თვალთვალის და ოტოს და მთელი ყველა სტრუქტურა კი არ გააუქმეს უფრო გააძლიერეს და მაგალითად საკანონმდებლო ბაზის მიხედვით ვიტყვი ნაციონალური მოძრაობის დროს თუ უკანონო დუშმენი და კუდი და თქვათ პროკურატურა და ეს რა ქვია ცენტრალურ სადაზვერო სამართველო ახლა პირდაპირ კანონში ჩაგიწერეს რომ აღარ შეიძლება არანაირი დებართვა პირდაპირ გისმეს პირდაპირ დებართვის გარეშე ესე იგი გამოდის რომ უფრო უარეს მდგომარეობაში ვარ და ის ახლა თუ ვინმეს ეჭვი ეპარება ჩემინათქვამი სისორეში ეგერ არის თავდაცვის სამინისტროს უზნაძის ქუჩიდან ესა და ყველა მათგანმა ძალიან კარგად იცის სად იყო ოტოს აპარატურა დადგმული და ვინ ახორციელებდა ამას და ის ხალხი ვინც ამას ახორციელებდა თავდაცვის სამინისტროდან ერთი ნავიგიტაც არ წასულა არსად იქარია შუბელა ბატონ ზურაბ ერთი რაღაც მაინტერესებს თქვენ ძალიან რო აი ქართული ოცნების სიაში კვილაშვილი თქვენზე ერთ წინ არის და თქვენ ეს დოკუმენტაცია კვილაშვილს როდესაც გენერალური პროკურორი იყო როგორც მე ვიცი მიუტანეთ და მისი პასუხი რა იყო ერთი უცნაურობა არის მაშინ ბატონი არჩილი ძალიან გირსეული კაცია და მე მიმაჩნია რომ ერთ-ერთი თვალსაჩინო იურისტია. მაგრამ ამავე დროს ბატონი არჩილი არის ძალიან ჭკვიანიც. იფიქრა მან და მიხვდა რომ სადაც არ არჩობს გაცლას შეობსო და წავიდა. ანუ გადადგა გენერალ პროკურორის თანამდებობიდან, თუმცა მე როგორც დღეს თქვი რომ მე ჩემ თავს შეუქმენი საფრთხე ამ სიმართლის ფილებით რაც დღეს თქვი, მაშინაც მე მართლა დავიჯერე ბოდიშ ვიხდი საზოგადოებასთან, მეც მოვტყუდი, მართლა დავიჯერე რომ ქართული ოცნება სამართლიანობის აღდგენისთვის მოვიდა და
ავდექი და ბატონ არჩილ კვილაშვილს მოუხევი, როგორ ხორციელდებოდა მოსმენა, თვალთვალი, ჩანერგვა, ვინ რას აშავებდა ნაციონალური მოძრაობის დროს, სპეცსამსახურები რას აშავებდნენ, სხვა უცხებები რას აშავებდნენ, პროკურორებს რა ჰქონდათ გაფუჭებული და მოსამართლეებს რა ჰქონდათ გაფუჭებული. აი ეს ჩემი ინფორმაცია ქართულმა ოცნებამ 33 ფურცელზე მიცემული ჩვენება. 33 ფურცელზე მიცემული ჩვენება გამოიყენეს ამ ხალხის დასაშანტაჟებლად. ანუ რეალურად ეს ხალხი დააშანტაჟეს იმით, რომ მათზე ჰქონდათ სერიოზული მტკიცებულებები და გადმოიბარეს ყველა ეს ხალხი თვითონ და ჩააყენეს თავის სამსახურებში. ასე რომ საჯაროდ აღნიშნა, რომ ქართული ოცნების მიერ გაპიარებული სასამართლო რეფორმა საერთოდ არაფერს არ წარმოადგენს. სასამართლო რეფორმა არ განხორციელებულა. სასამართლო რეფორმა პირიქით კი არ განხორციელდა, მთლიანად ამ კლანს ჩაუგდეს ხელში, მთლიანად სასამართლო ერთი მარტივი მიზეზის გამო. ეს კლანი გარიგდა ბიძინა ივანიშვილთან. და სანაცვლოდ მიიღო გარანტია, ანუ კლანისგან ბიძინა ივანიშვილის ხელისუფლებამ და თვითონ მაშინ ბიძინა იყო ხელისუფლებაში, მიიღო გარანტია, რომ სასამართლო გააპრავებდა მთლიანად მათ საარჩევნო ხრიკებს. სადზის ლევან მურუშიძე? ლევან მურუშიძე ზის სააპელაციო სასამართლოს ადმინისტრაციულ საქმეთა პალატაში, სადაც საარჩევნო საკითხების გასაჩივრების ბოლო ინსტანცია არის. ანუ მურუშიძე რო დაკრავს ჩაგუჭს, თავი რო მოიკლა საარჩევნო შედეგებს ვეღარ შეცვლი. აი ეს არის მთავარი მიზანი. კი, რა თქმა უნდა, საარჩევნო. მაგრამ ერთი რამე დარჩა, რაც არასდროს მითქვამ საქამდე. სავარაუდოდ მურუშიძე და ივანიშვილი ერთმანეთთან დააკავშირა მაშინ ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთმა გამოჩენილმა ოდერმა სასამართლო სისტემაში, ვანო ზარდიაშვილი. იმიტომ რომ ვანო ზარდიაშვილი არის კობახიძესთან, იმასთან, რა ქვია, სხვა პარლამენტის წევრებთან დაახლოებული პირი. ვანო ზარდიაშვილი იყო იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე პარლამენტში. რა დამსახურებით მოხდა ეს ნაციონალების ოდერი ქართული ოცნების სიაში, მაგას ვერავინ იტყვის. მაგრამ ერთადერთი ხოდი, რომ მურუშიძის სასტავი, ანუ სასამართლო კლანი გასულიყო ბიძინა ივანიშვილზე და გადაებარებინა სასამართლო მისთვის, იყო ვანო ზარდიაშვილი. თუ ასე არ არის, მაშინ გამოვიდეს ვანო ზარდიაშვილმა და ლევან მურუშიძემ და საჯაროდ თქვას, როგორ მოხვდა ლევან მურუშიძე ბიძინა ივანიშვილთან. ან ბიძინა ივანიშვილი გამოვიდეს და თქვას, რატომ არის ლევან მურუშიძემ მსხვერპლი? აი ლევან მურუშიძეზე გამახსენდა და კიდევ ერთ რამეს ვიტყვი. ლევან მურუშიძეს წინ ეჭდა ნაცემი, ნაწამები, ნაბეგვი და სიგარეტებით დამწვარი სულხან მოლაშვილი. კაცი უყურებდა ნაცემ, ნაწამებ, ნაბეგვ კაც, რომელიც აცხადებდა, რომ ადეიშვილი და გიგაბოკერია მონაწილეობდაო ჩემ ცემაში და წამებაში. და განაჩენი დააყენა კაცმა, სასჯელი მიუსაჯა იმ კაცს. და ის კაცი ციხიდან გამოშვილიდან ცოტა ხანში გარდაიცვალა. სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებაში წერია, რომ ეს ყველაფერი იყო უკანონო. ანუ სულხან მოლაშვილი პრაქტიკულად სტრასბურგის სასამართლო გაამართლა. და თუ სულხან მოლაშვილი უდანაშაულო იყო, ლევან მურუშიძე რატომ არ არის დამნაშავე? ო, ბატონ ზურაბ, მე რა მაინტერესებს, აი მე ვიცი, რომ გენერალ პროკურატურაში სხვა ქვეყნის წარმომადგენლები ზიან, მაგალითად ამერიკის იუსტიციის გენერალი, რომელიც ეგ უპრეცედენტო რაღაცა იყო მაშინ. ამის თქმა არ მინდოდა, მაგრამ ვიტყვი. ერთ-ერთი შეხვედრის დროს გენერალ პროკურატურაში სადღაც ღამის 2 საათზე ძალიან სერიოზული უთანხმოების გამო, რომ ქართულმა ოცნებამ არ აღადგინა სამართლიანობა და საერთოდ არაფერი არ გააკეთა, გენერალ პროკურატურის შენობაში მაჩვენეს ერთი დიდი კაბინეტი, შუშებიანი კაბინეტი, რომელზეც ეწერა ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის წარმომადგენელი, საქართველოს პროკურატურაში იუსტიციის გენერალი, ეს და ეს. და ვკითხე კაცო, ეს რა შუაშია? თქვენო გონიათ მართლა ჩვენ ვართ ქვეყანასო? თქვენ ფიქრობთ, რომ მართლა ჩვენ ვართ ქვეყანასო? ამათ ვაბარებთ ანგარიშსო. ხოდო თვალნათლივი გახდა ჩემთვის, რომ ჩვენ მოგვატყუეს, გადაგვაგდეს და რეალურად გარიგებული მდგომარეობით შემოგვაპარეს ისევ ის სასტავი სხვა ფორმანაცვალი ფორმით.
Oh, me să gătesc. Ratom tămul cerită, ratom chagetziet, ratom zurab. Mă mag ager tăudatul ministrii Juan Şer Burculadzis monatsemem tu sad mușaob da zan sa intereso chanatsa eri aris ro 2010 წლიდან 2015 წლის gam წლის პერიოდში ეს ბატონი ამერიკაში იყო საელჩოში ფინანსური მენეჯერი და 2013 2014 წლებში მისი დამსახურება რა არის და რატომ დააწინაურეს ის აქტიურად ჩართული იყო და პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი უწევდა ამერიკაში აი ვიზიტის ორგანიზებას. Მე ამას რატომ ვაკეთებ და რატო გაუსვი ხაზი? Მე ახლა პირიქით მივესალმები ამერიკის შეერთებულ შტატებს, მხარს უჭერო ჩვენი მეგობარი ქვეყანა არის, მაგრამ მე მინდა ერთი რამ თქვა. 2007 წელს უსა 7 ნოემბერს 26 მაისს, როდესაც ჩვენ გვირთხეს გვიბაგუნეს, ქართული ჯარი გამოიყვანეს, ქართველები დაარბიეს და ბევრიც დაიღუპა აი ამ დაარბევის დროს. ვინც ხელმძღვანელობდა და ვინც კურირებდა აი ამ ყველაფერს, ის ადამიანები დღესაც თავდაცვის სამინისტროში მაღალ თანამდებობებს იკავებენ. იგივე მდგომარეობა სხვა სტრუქტურებშიც. Და თუ ამას ამერიკის საელჩო კურირებს და ამერიკის ხალხის სახელით აკეთებენ ამას, ძალიან დიდ დანაშაულს ჩადიან და შესაბამისად ჩვენ დავიწყებთ სათითაო თითოეული ადამიანის გამოაშკარავებას. გამოაშკარავებას დავიწყებთ და სათითაო დავალაგებთ. Ჯერ ერთი მინისტრები, მინისტრი და მინისტრის მოადგილეები ვიყავთ, ლელა ჩიქოვანი ვინ არის, ბატონ ზურაბ. აი, თავად სამინისტროზე გამახსენდა ერთი უცნაური რამე და გეტყვით. ახლა დააკვირდით რა ხდებოდა ქართული ოცნების მოსვლის შემდეგ თავდაცვის სამინისტროში. თავდაცვის სამინისტროში პირველი მინისტრი იყო ირაკლი ალასანია. ირაკლი ალასანია თავდაცვის სამინისტროში მინისტრად დაანიშნა ამერიკის ელჩმა. მაშინდელი ელჩი იყო იან კელი. რატო? ირაკლი ალასანია ამერიკისთვის მისაღები პირი იყო და მასთან უფრო კარგად დაალაგებდნენ ურთიერთობებს ისეც, რომელიც ამერიკისთვის სასარგებლო იქნებოდა. Sad არის ახლა ირაკლი ალასანია ამერიკაში. Anu, ესე იგი, ბატონი ალასანია იყო რეზიდენტი. Anu, საქართველოს თავდაცვის მინისტრი იყო ამერიკის რეზიდენტი. შემდეგი მინისტრი იყო, რაც არ უნდა გასაკვირად მოგეჩვენოთ, თინა ხიდაშელი. თინა ხიდაშელი, კაცო. თინა ხიდაშელი ადამიანი, რომელიც სოროშის აი რესპუბლიკური პარტიის გამოსდილი და სოროშის გამოსდილი და რაღაცა და აი ერთ-ერთი ყველაზე თვალსაჩინო პიროვნება, რომელიც ქართულ წეს ტრადიციას, ეკლესიას, აი ყველაფერს ებრძოდა თავის დროს. თინა ხიდაშელი ვინ დაანიშნა? ამერიკის ელჩმა. ამერიკის ელჩმა დაანიშნა და ამერიკის ელჩის ხელდასხმით მოხდა ეს თინა ხიდაშელი თავდაცვის მინისტრად. რა ესმოდა ახლა თინა ხიდაშელს თავდაცვის? მაგრამ თინა ხიდაშელი იყო. ხო და ასე თუ გავაგრძელებთ, ხო? ქართული ოცნების ხელისუფლებაში საქართველოს ინტერესების სასარგებლოდ მომუშავე კაცი შეიძლება ვერ მიპოვოთ. შეიძლება ვერ მიპოვოთ, იმიტომ რომ აგერ შეიძლება კი არა, არც არის. აი ერთ-ერთი საკითხი შეიძლება განვიხილოთ სახელმწიფო ინსტიტუტები ჩვენ ქვეყნის. აი სასამართლო და პროკურატურაზე ხო ვილაპარაკეთ და საბანკო საკითხები რაც არის მიწებთან დაკავშირებული საკითხები, ეს საერთო სახელმწიფო ინსტიტუტები. აი სახელმწიფო ინსტიტუტებში რა სიტუაცია გვაქვს? რა სიტუაცია გვაქვს? მაგალითად ავიღოთ სახელმწიფო სახდენი, რაზეც უნდა იდგეს სახელმწიფო. უშიშროების სამსახურები. სახელმწიფო უშიშროების, ანუ ეხლა სუსი რაც არის, სახელმწიფო უშიშროების სამსახურში თლიანად ნაცმოძრაობის დროინდელი კადრები არიან, ვინც საშინელ ტერორს ახორციელებდნენ ხალხს. ეხლა ბატონი ლილუაშვილი ერთხელ კარგად ამყოფოს, კაცო, შეიძლება ლილუაშვილი არც არაფერ შუაში არ არის. ბატონი ეხლანდელი სუსის უფროსი. მაგრამ სამართლოს უფროსები, განყოფილების უფროსები და თანამშრომლები, რომლებიც ტერორს ახორციელებდნენ ის ხალხი. პროკურატურაში გითხარით, რომ ადელიშვილის რას კლადლია მთლიანად დაალაგებული? სასამართლოში გითხარით, შინაგან საქმეთა სამინისტროში გითხარით, რომ მინისტრისა და რამდენიმე მოადგილის გარდა არანაირი შეხება არ აქვს მაგას და მთლიანად დაცმოძრაობის კადრები არიან განათლებაში. განათლებაში უსაშინელესი რამე ხდება, განათლებაში ხდება უსაშინელესი რამე. Anu, Misha Saakashvilma mașin, შემოიტანა რაღაცა მესამე ქვეყნების დონის
anu Africa zero iko gatuli iseti ganatlebis programebi fizikurat is rats misha saakashulma chaipigra gexomeba tken albat singapurizatsiis ke sakartvelos singapurizatsia singapurizatsia ras nishnavs itsit aravis akhsos ra aris singapurizatsia ახლა სინგაპურიზაცია უფრო რეალურად ხორციელდება და რას ნიშნავს სინგაპურიზაცია? სინგაპური არის ძალიან აშენებული, აყვავებული, ეკონომიკურად ძლიერი ქვეყანა, მაგრამ სინგაპურელები სინგაპურში არიან. 15% წარმოადგენენ, ისიც მხოლოდ მოსამსახურე სფეროში. დანარჩენი ბიზნესი, ეკონომიკა, ყველაფერი, ყველაფერი არის უცხოელების ხელში. ანუ 85% არიან უცხოელები. Singapurizația საქართველოს დაღუპვა არ და ქართული ოცნება მისა ძალათი ახორციელებდა სინგაპურიზაციას. ქართული ოცნება ტკბილი თაბლაყვერის მეშვეობით ახორციელებს. Შემდეგი საკითხი შეიძლება ვილაპარაკოთ და ამაზე შემდეგში აუცილებლად გავშლით და მინდა საქართველოს მოსახლეობას თქო, ძალიან მძიმე პრობლემები დაგროვდა ბანკებისა და მევახშეობის დაზარალებული ხალხის მიმართ, იმიტომ რომ 170,000, ამ სიტყვას კონკრეტულად ვასახელებ, 170,000 კაცი არის გამოსასახლებლად გამზადებული ბანკებისა და მევახშეების მიერ. ამ საკითხზე შემიძლია გავიხსენო ერთი უცნაური რამე. მე ქართული ოცნების დიდუბის შტაბის იურიდიულ სამსახურში ვიყავი ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლამდე. Და ბატონი ვახტანგ ქმალაძე რო გავიდა დეპუტატად, მაშინ ქუთაისში ისხდე. ქუთაისში ჩავედი დეპუტატად არჩევიდან 2 თვის შემდეგ და ჩაუტანე პროექტი. კანონპროექტი და უთხარი ბატონო ვახტანგმეთქი. კანონპროექტი მოიცავს რომ არ შეეძლოთ გამოსახლება მევახშეებს სასამართლო გადაწყვეტილების გარეშე მეთქი. Და შეიძლება საკუთა მინისტრის მოადგილე იყო იზორია, ჩემი კურსელია. Და ეკაბესელია ხო ჩემი კურსელია იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარე და უთხარი რომ ამ ხალხთან გაიარეთ ესენი მეთქი და უთხარი სად დაგეკარგო ჩემი დაწერილია მეთქი და იმედი მქონდა რომ ბატონი ვახტანგ ქმალაძე ამ კანონს გაიტანდა მე სახელი არ მინდოდა ფული და ქონები და ეს პრობლემა მოგვარდებოდა და ორი თვის შემდეგ რო ჩავედი ისე ქუთაისში რა მითხრა იცი რა სამბურ კაცო თურმეოს შენა საკუთა სამინისტრო რა კარგად ასრულებს იცი მოგვალეობასო ხალხსო კარგად ასახლებსო კი ცემატყეფი შენ რა სამო ანუ ქართული ოცნების ხელისუფლებამ სამართლიანობის აღდგენა თქვა 2 წლის და 3 წლის მერე კი არ გადააგდო მაშინვე გადააგდო მაშინ და თქვენი ყურადღება კიდევ ერთ საკითხზე უნდა გავამახვილო ძალიან კი გაგვიგრძელდა მაგრამ მინდა საჯაროდ აღნიშნო რომ ეს მიწების საკითხი კი მინდა საჯაროდ აღნიშნო რომ მე პიროვნულად გაგიგვირდებათ ალბათ პიროვნულად ბატონ ვიძინა ივანიშვილის პატივსაცემ პიროვნულად იმიტომ რომ ადამიანმა ფული იშოვა საზღვარგარეთ მოიტანა აჭამა თქვათ რა ქვია კულტურის სფეროს აჭამა სპორტის სფეროს ჩააცვა მიშა სააკაშვილის დროს ჯარი ჩააცვა პოლიცია, უყიდა იარაღი, უყიდა მანქანები, ინახავდა მიშა სააკაშვილის სპეცსამსახურებს, ინახავდა სპორტსმენებს, ინახავდა წითელ ნომენკლატურას, ურიგებდა ხელფას, ურიგებდა იმას, მადლობა უფალს რომ ბიძინა ივანიშვილის ხელით საქართველოში აშენდა აგერ სამების დიდებული ტაძარი, აშენდა და გარემონტდა 600-მდე ეკლესია და მონასტერი, დიდი მადლობა ბატონ ბიძინას დაუფასოთ ეს ღვაწლი. მაგრამ ახლა უყურე რა შეასახვე. ცალი ხელით ამ ხელას იკეთეს აკეთებდე და მეორე ხელით რეალურად ანადგურებდე ამ ყველაფერს. ეს არის საშინელება. ასევე აღნიშნავ რომ პატივსაცემ ბატონ პრემიერ-მინისტრ ზეგანაც თქვი, ბატონ ირაკლი ღარიბაშვილს თავისი ქრისტიანობის მართლმადიდებლობის იმის გამო რომ ვთქვათ დღის მდგომარეობით ომი არ არის საქართველოში დავაფასოთ ესეც. მაგრამ უყურეთ რა ხდება. ზეგან მოხსენე სინგაპურიზაცია. საქართველოს სინგაპურიზაცია პრაქტიკულად მომხდარია დოკუმენტის მიხედვით. საქართველოს იუსტიციის სამინისტროს საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტოს მიერ გამეცა პასუხი ჩემ შეკითხვაზე, რამდენი მიწის ნაკვეთი, რამდენი სასოფლო სამეურნეო, არასასოფლო სამეურნეო და კომერციული ფართი და ბინა იყო გაყიდული უცხოელებს. ეს არის 2022 წლის 19 ოქტომბრის მდგომარეობით. მას შემდეგ მოიმატებდა ეს ერთი დაახლოებით 1000 ერთეულით მაინც. Пасухи
30 milionamde kvadratuli metri parti marto micis dakveti. Marto micis dakveti. Amas tu miuamatet imas, rom, aqarashi, sadats me davibade da gavizarde, chveni, ushualot chveni, kartvelebis, titkmis agaraperi agar ari. Imitom rom, ik Comerțiuli partia, sastubroa tu, restorania tu, sacarmoa tu, dace se guleba, ecutinis an turkeps, an iset cartueleps romli sucanați galan turkeb. Anu, titkmis agara peri agara. Es nici n-au slimas rom, ehla, ce e unda, regnet ganga și zareps. Da, oficialul ăla doați hadim, amas, rom, mea era erti șehoi dramconda, ahla, conservatului mozrobis, ხემძღვანელებთან კონსერვატიულ მოძრაობა რო ქვიათ და მათ თხოვდი უშუალოდ საჯაროდ გამოეტანათ და ემხილათ ეს და როგორც ჩანს კონსერვატიულ მოძრაობას პირდაპირ დაპირისპირება ქართულოცნებასთან არაწყობს და ეს საკითხი საჯაროდ არ ამხილეს მე ვთხოვდი მაგალითად იმაში რა ქვიათ რასაშინელება არის მოხდარი ვერ წარმოგიდგენიათ 100 ჰექტარი ქართში წინარეხში აი კასპში წინარეხში პირდაპირ იმის ქვათახევის მონასტრის 3 კილომეტრში აქვთ არაბებს დაყიდი და არაბულ სოფლებს აშენებენ. კი, საშინელება არის. ხო, აი ჩამოვთვლი ახლა რამდენი ესეთი საშინელება არის მომხდარი. ქართში წინარეხში, ქართში ისევ ქვემოჭალაში, ოზურგეთში, იმაში რა ქვიან, სარფთან, რა ქვიან, ურეკში, მერე იმაში საჩხერეში, იმაში რა ქვიან მადანი რო არის იქაკაცო რა ქვია იმას არა არა ის რო არის იგით სადაც მადანი მოიპოვება კაცო ჭიათურაში ჭიათურაში საჩხერეში ჭიათურაში საგარეჯოში საგარეჯოში თქვენ წარმოიდგინეთ და უცხოელებს მიყიდეს უჯარმა კურორტი უჯარმა უცხოელებს მიყიდეს კურორტი ახტალო უცხოელებს მიყიდეს ცხადო რომ მიყიდეს საგარეჯოში ასობით ჰექტარი 540 ჰექტარი მიყიდა ადეიშვილის სასტავმა იმას ირანელებს 540 ჰექტარი დავით გარეჯის გზაზე 540 ჰექტარი ჩუმლახში იმაში თელეთში ახმეტაში დედოფლისწყაროში ახტალაში და ეს ყველაფერი ერთად რო შევკრიბოთ დაახლოებით 35 მილიონი კვადრატული მეტრი არის უცხოელების ხელში. Ну, ჩვენი ფაქტურად აღარც არაფერი. ამას თუ დავამატებთ იმას, რომ აჭარაში პრაქტიკულად ჩვენი აღარაფერი აღარ არის, ეხლა ჩვენ უნდა გვეჭიროს განგაშის ზარები და ვრეკდეთ და კიდევ ერთხელ თხო, აი, სასამართლოსთან დაკავშირებით თხოვე მოსახლეობას და ახლა კიდევ ერთხელ თხოვ მოსახლეობას, რომ ჩემო მეგობრებო, ქართველებო, ჩემო შინაურო ხალხო, თქვენ გენაცვალეთ. თქვენ ვინმემ თუ იცით, რომ თქვენს ირგვლივ, მეზობლებში, სოფლებში, რაიონებში გაყიდულია მიწის ნაკვეთები. უცხოელებზე არის გაყიდული და ისინი თქვენ გავიწროებენ და ქართულ მიწებს იტაცებენ, სასწრაფოდ მოგმართეთ ჩვენ. სასწრაფოდ მოგმართეთ, იმიტომ რომ ჩვენ აუცილებლად უნდა დავიწყოთ სამართლებრივი ბრძოლა ამ მიწების დასაბრუნებლად. წინააღმდეგ შემთხვევაში თქვენი შვილები თქვენივე ქვეყანაში იქნებიან სხვისი მოსამსახურეები და მე არ მინდა ესეთი საქართველო მქონდეს. დიდი მადლობა რომ მომისმინეთ. ო,
დიდი მადლობა ბატონ ზურაბ, დიდი მადლობა საზოგადოებას. Ჩვენ აუცილებლად გავაგზელებთ და სათითაოდ ინდივიდუალურად იქნება თითოეული ადამიანი დასახელებული მათ მიერ ჭყალებში გაკეთებული საგმირო საქმეები და საზოგადოება გაეცნობა ვინ ვინ არის და რას წარმოადგენენ და შესაბამისად მე უკვე ხალხმა მიიღოს გადაწყვეტილება ასევე მოგიწოდებთ რომ დაგვიკავშირდით ბატონ ზურაბ ტელეფონის ნომრები რომ გამოაცხადოთ კიდევ ერთხელ ხოთ საზოგადოებას ჩვენ პირადად ჩვენ არაფერი გვინდა ჩვენ პირადად არაფრისთვის არ ვიბრძვით ანუ ჩვენ პირადად არ გვჭირდება არაფერი ეს არის მხოლოდ ბრძოლა ქვეყნის გადარჩენისთვის ბრძოლა თქვენი შვილების მომავლის გადარჩენისთვის სხვა შემთხვევაში ჩვენ ვერასდროს ვერ ვიცხოვრებთ წესიერ სამართლებრივ ქვეყანაში და საერთოდ ვერ ვიცხოვრებთ საქართველოში თუ ასე გაგძელდა ამიტომ გთხოვთ დაგვიკავშირდით ნომრებზე 557 47 38 80 ქალბატონი ფატი და თქვენი მონამორჩილი 568 88 87 70 და 557 77 73 99 ძალიან მოხარული ვიქნები რომ თქვენი აქტიურობა იყოს მაღალი იმიტომ რომ ეს ნიჰილიზმი რაც დათესა ქართული ოცნების ხელისუფლებამ რეალურად არის მხოლოდ ერთი რამისთვის გათვლილი ქართულ ოცნებას და ნაციონალურ მოძრაობას 10 წელიწადია სჭირდება რომ ერთმანეთის ხელის დაფარებით შეინარჩუნონ ხელისუფლება. Ну ეხლა თუ ვინმეს გონია რომ ქართული ოცნება არის ხელისუფლებაში არის აბსოლუტური ტყუილი, იმიტომ რომ პარლამენტის ძალიან დიდი ნაწილი უჭირავს ნაციონალურ მოძრაობას და ამას ესე საკანონმდებლო ხელისუფლება ხელისუფლება არის. Საკადრო ნაწილში ძალიან დიდი ნაწილი უჭირავს ნაციონალურ მოძრაობას და ხელისუფლებაში არიან და სასამართლო ხელისუფლება მთლიანად ნაციონალურ მოძრაობას უჭირავს ხელში. ასე რომ ქართულმა ოცნება მოგვატყუა და ხელისუფლებაში არიან ნაციონალურ მოძრაობა და ჩვენ უნდა დავიბრუნოთ საქართველო. თუ დაგვეხმარებით ჩვენ მზად ვართ რომ ვიშრომოთ და მოვკვდეთ იმისთვის რომ გადაგარჩინოთ ამ უბედურებას. Და ერთად გავასამართლოთ ის დამნაშავეები, ვინც არიან ამ ქვეყნის დამცველები. სახალხო სასამართლო გადაცემა, რომელსაც წარუძღვება ბატონი ზურაბ ჯორბენაძე. დიდი მადლობა.